მშვიდობის სადღეს 8 აპრილია საქმიან კვირას საქმიან დილასთან და ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად ვიწყებთ. როგორც TBC ბანკი, ასევე მთლიანად საბანკო სისტემა არის სტაბილური, აბსოლუტურად არანაირი საფრთხები არ არსებობს, ამბობს Forbes კვირასთან ინტერვიუში საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე და აღნიშნავს, რომ თუ სები დაინახავს რაიმე მოვლენას ან რისკს, რომელიც ფინანსური სექტორის სტაბილურობას და მის მიმართ ნდობას საფრთხეს უქმნის, ის ამის შესახებ აუცილებლად საჯარო განცხადებას გააკეთებს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი მიმართავს და მიიჩნევს, რომ საქართველოს საბანკო სფეროში კონკურენცია საკმაოდ ძლიერია. როგორც კობა გვენეტაძე ამბობს, ამის ყველაზე კარგი მაჩვენებელი საპროცენტო განაკვეთების შემცირება, რომელსაც შეუქცევადად გრძელვადიან პერიოდს თუ შევხედავთ, შემცირების ტენდენცია აქვს და კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არის სპრედის საკითხები, ანუ განსხვავება სესხის და დეპოზიტების საპროცენტო განაკვეთებს შორის, რომელიც მნიშვნელოვნადაა შემცირებული. საჯარო რეესტრმა TBC ბანკის სამეთვალყურო საბჭოში ცვლილებები ასახა ბორდის თავმჯდომარის და თავმჯდომარის მოადგილის პოსტები მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ დატოვეს. გადადგომის განცხადებების დაწერის შესახებ TBC-მ ინფორმაცია შეგახსენებთ 2019 წლის 2 აპრილს ლონდონის ბირჟაზე გამოაქვეყნა. კრედო ბანკსა და ნიდერლანდების განვითარების ბანკს CFMO-ს შორის 26 მილიონი ლარის სასესხო ხელშეკრულება გაფორმდა. 5 წლიანი სესხის მიზანია ხელი შეუწყოს ახალგაზრდა მეწარმეების მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაში. მსოფლიო ბანკმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 4,6%-მდე შეამცირა, რის მთავარ მიზეზადაც ბანკის შესუსტებულ საგარეო მოთხოვნას და ეროვნული ბანკის მიერ დაწესებულ რეგულაციებს ასახელებს, რომელიც პასუხისმგებლიანი დაკრედიტებისკენ არის მიმართული. პროგნოზის 5%-მდე ზრდას ბანკი 2021 წელს ელოდება. 2019 წელს ბანკის წინა პროგნოზი ასევე 5%-იანი იყო. წლის პირველ კვარტალში კი საქართველოდან მსოფლიოს 37 ქვეყანაში 19,400,000 ბოთლი ღვინოა ექსპორტირებული, რაც 2018 წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ 10%-ით მეტია. ექსპორტირებული ღვინის ღირებულება კი 47 მილიონ ამერიკულ დოლარს აღწევს. ეს ისევ 2018 წლის მონაცემთან შედარებით 16%-ით მაღალი მაჩვენებელია. 2019 წლის მარტში ქვეყანაში ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 328,486 შეადგინა. 2018 წელთან შედარებით 4,3%-ით მეტი ვიზიტორი ყავდა ქვეყანაში, მხოლოდ მარტში კი საქართველოში 69,325 ვიზიტორს უმასპინძლეთ, ზრდა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 6,4% იყო. საქართველოს აეროპორტებში მზარდია მგზავრთნაკადით. 3 თვის მონაცემებით აეროპორტების გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით 21%-ით მეტ მგზავრს მოემსახურა. საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის პირდაპირი ავიამიმოსვლის განსახორციელებლად კი საჭირო ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა იწყება. 2019 წელს ქვეყანაში ბულგარეთთან ბიზნეს ფორუმის ჩატარებაა დაგეგმილი, რომელიც ეკონომიკის მინისტრის განცხადებით კონკრეტული შედეგების მომტანი იქნება, როგორც კერძო სექტორის, ასევე მთლიანად ეკონომიკის განვითარებისათვის. ბულგარეთში ვიზიტისას გიორგი ქობულიამ რამდენიმე სფეროც გამოყო, რომელიც ორი ქვეყნის ეკონომიკური თანამშრომლობისათვის მნიშვნელოვან შესაძლებლობებს იძლევა: ტექსტილის, ავეჯის და სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოება. ამ სექტორებში ბულგარეთთან მჭიდრო თანამშრომლობითა და ერთობლივი საწარმოების შექმნით განვითარების ძალიან დიდ პოტენციალს ვხედავთ, ამბობს ეკონომიკის მინისტრი. ტოკიოს მეტროს სადგურში კი ქართული ღვინის სარეკლამო კამპანია დაიწყო. სადგურის საგამოფენო ცენტრთან, ტერა და ვერჰაუსთან მისასვლელია, სადაც საქართველოს ღვინის სამშობლო 7 მაისამდე იმართება. ზეთისხილის, ზეითუნის ზეთის და საპნის წარმოებელი კომპანია ჯეოლაევი პროდუქტს ადგილობრივი ფერმერებისაგან ჩაიბარებს. კომპანიის დამფუძნებელი გიორგი სვანიძე ამბობს, რომ ამ სეზონზე ზეთისხილი ადგილობრივი მწარმოებლებისაგან უკვე შეიძინა და მომავალი კიდევ უფრო დიდი მოცულობით პროდუქციის ჩაბარებას აანონსებს. საქართველოში ელექტროავტომობილების წარმოება იწყება. IAG Group Holding-ი პრეცედენტს ქმნის და პირველად ქართულ ელექტრომობილს შექმნიან, ასევე შეიქმნება მზის პანელები და ქარშეარინგის პროექტი. მართლა ამასობაში თბილისში ქარშეარინგის პროგრამა სრული დატვირთვით უკვე ამოქმედებულია. პროგრამა ჯამში თბილისში 3,000 ელექტროავტომობილის მოცვას გულისხმობს. წინანდალში კი Redison Collection-ი ოფიციალურად გაიხსნა. კიდევ გვაქვს თქვენთვის ახალი ამბები. ორი ახალი სასტუმრო თბილისის Redison Red და Redison Collection-ი უნდა გამორჩენდეს. როგორ იქნება დედაქალაქში ამ სასტუმროების გახსნისგან, კი ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ.
აქტიური და ნაყოფიერი უქმეები გამოდგა გასული შაბათ-კვირა, ამინდმაც გამოიტარა და იმედია კარგად დასვენებულებმა ახლა სასიამოვნო სიახლეებიც შეგვიძლია რომ მოვისმინოთ. წინანდალში სამეგრელო სოფლებში თბილისში გამართული პრეზენტაციების დროს ან მეგობარ ქვეყანაში მოგზაურობის ეს თუ რამე გამოგჩათ, ცოტას საქმიანი დილის ეთერშიც დავამატებთ. მოკლედ, ქართველმა არქიტექტორებმა ვილნიუსში ხიდის პროექტის კონკურსში გაიმარჯვეს. უკვე მესამე ივანე ქსენელაშვილმა გუნდმა ხიდის პროექტის საერთაშორისო კონკურსში ლიდერობა არავის დაუთმო და ვილნიუსის საფეხმავლო ხიდის 16 საკონკურსო მონაწილიდან პირველი საპრიზო ადგილის მფლობელი ქილდა არქიტექტის და საინჟინრო კომპანია ტეკ ინფრასტრუქტური გამოცხადდნენ. პროექტი ვინგის პარკს და ლიტექსპოს ტერიტორიებს ერთმანეთთან დააკავშირებს და ამ პარკის და ამ ხიდის შექმნის იდეა, როგორც ამბობენ, მიმდებარე ტერიტორიების ურბანული და ისტორიული საარქივო მასალების გამოკვლევის შედეგად გაჩნდა. კონკურსის განაცხადი არსებული დაგეგმარების ფუნქციურ საჭიროებებს ასახავს და ამავდროულად ცდილობს, რომ მდებარეობის ისტორიული მახასიათებლების ახალი იდენტობის საკითხსაც უპასუხოს. პროექტის ისტორიულ კუნძულს კი საზოგადოებრივი სივრცის, როგორც პარკის მნიშვნელობას უბრუნებს, რომელიც თავისთავად ქალაქის გამწვანებული ტერიტორიების არეალს აფართოებს. ხიდი და ქალაქის საზოგადოებრივი სივრცეების კომპლექსს და ურთიერთკავშირს შექმნის, რომელიც ლიტანიან ექსპოს და კონგრეს ცენტრ ლაით ექსპოსთან მიმართებაში ქალაქის ცენტრის გაზრდას ხელს შეუწყობს. ეს პროექტი თავისთავად დამოკიდებულებას გარემოს მიმართ კიდევ უფრო დაახლოებს, კიდეებზე კი ხიდის სტრუქტურა ყველაზე თხელი იქნება, რაც მდინარე ნერისის მწვანე სანაპიროებს მინიმალისტურ გარეგნობას შესძენს და ასევე მდინარის ნაპირებს შორის უმოკლეს გზას წარმოქმნის. მოკლედ, ხიდის მდებარეობა, როგორც ამბობენ, ლანდშაფტის ბუნებრივ ნიშან-თვისებებს გაუსამსხავს და თუ იმეს ამ ყველაფერში დარწმუნება სჭირდება, აუცილებლად ამ ქალაქს უახლოეს მომავალში უნდა ეწვიან, მოკლედ მას შემდეგ, რაც ხიდი აშენდება. ბილიკის სისტემა გეომეტრიულად თანაბარია და ხიდის ღერძისა და ეპიცენტრის გადაკვეთის წერტილებში ახლა დაშენებული პარკების ბილიკებზე იქნება გაჭიმულიო. კუნძულის ტერიტორია გამოხატულია მისი საზღვრების დაცვის და ხაზგასმაში ასევე რელიეფის ნაწილობრივ რეფორმირებას და უზრუნველყოფას გამწვანების განაშენიანებაც მოახდენს. მოკლედ, კონკურსში გამარჯვებულ ქართველებს არ ვიცი რაში დაეხმარებათ, მაგრამ ფაქტია, ასე შორიდანაც დიდ სიმპათიას იმსახურებს რენდერები, რომელიც ახლა გაჩვენეთ და რომელზეც თომაც მე პირადად ეჩის დახმარებით მქონდა. არ ვიცი, უпростоრად დიდი ალბათობით ვარაუდობ, რომ არანაირი კონსულტაცია ახალგაზრდა საამაყო ქართველებთან კიდევ ერთი პროექტის და ქუთაისის საპორტო ქალაქად ქცევის უშრეთის სურვილის ავტორს არ ქონია, მაგრამ ფაქტია, რომ იდეებს გასაქანი ომარ ნიშნიანიძემ კიდევ ერთხელ მისცა. პარლამენტის მერვე მოწვევის დეპუტატი და აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი გემს აშენებს. გემი, რომელსაც არ გვერქმევა, ხისაგან გაკეთდება და ის 20 ადამიანზე იქნება გათვლილი. ყოფილი დეპუტატი გემის მდინარე რიელში გაშვებას აანონსებს და ამბობს, რომ ქუთაისის პორტთან შემართებით თავადაც გაყვება ამ გემს. მოვისმინოთ მისი გეგმების შესახებ. ფოთში, ფაზისში, ძველ ფაზისში ჩატარდება ცერემონიალი გამოცდილების, იქ ჩაუშვებთ წყალში გემს, იქ იქნება იაზონიც, ორფევსიც, მთელი პროცესი და დადგმა ფაქტიურად და იქიდან რომ წამოვალ, აი მეორე დღეს უკვე, აი ვანში 2 ივნის იქ დახვდება აიეტი, თავისი ცერემონიებით, იქ იქნება მედია, იქ მოვიყავთ იაზონს, იქ ჩატარდება სპექტაკლი კიდევ ერთი კარგი, იქ მივაყენებთ ნაპირთან აი ამ იქ იქნება ორფესი, მუსიკა და ნორაჩვეულებრივი წარმოდგენა. ახლა არგოსთან ერთად აქ იქნება აიეტიც, იაზონიც, პრინქსი, ჰელე, ცეცხლფრეველი ხარები და ასე შემდეგ. აი ეს არის აიეტის თავის გამოსახულება, ეს იქნება ამას რა თქმა უნდა ტანით, ჩაულებრივად, ტახტში მოთავსდება, გვირგვინი დაედგმება, მაგრამ აიეტი არის ეს ძველი კოლხის გამოსახულებით, ცისფერი თვალებით, ჩაულებრივად, ისე როგორც აღწერილი აქვს ჰეროდოტეს, მანამდელ ავტორებს, ძველ ბერძენ ავტორებს, ეს იქნება აიეტი. ეს იქნება იაზონი, აი უკვე ბერძენი ვაჟკაცი მოსული მედიას მოსატაცებლად ანგავატენ თან არა, მაგრამ აი ეს არის უკვე იაზონი ამას ფიგურა რა თქმა უნდა მოყვება შემდეგ. აი ამ სტილში დაახლოებით იქნება აიეტის სავარძელი გაკეთებული, რომელშიც აიეტი ჩაჯდება თავის გვირგვინით, თავის თანხლები პირებით და ასე შემდეგ და ეს იქნება ერთ-ერთი საინტერესო აი ექსპონანტი ვთქვათ აი ამ მუზეუმის. სხვათა შორის არსებობს იდეა გავამხელა ამ იდეას მე. ამის ავტორი ერთ-ერთი ავტორი მეც ვარ, რომ რეგულარული მარშრუტი გაკეთდეს
ქუთაისამდე ვერ მოვა, იმიტომ რომ ვარციფგესმა და რიონგესმა მოსპო ქუთაისი ურიონად დაბტოვა. მაგრამ ჭკვიშამდე, ვანამდე რეგულარული რეისი გაკეთდეს არგო სტილის პატარა ხომალდები უფრო მომცრო, მე ცოტა დიდს ვაკეთებ ახლა. მომცრო ზომით ტურისტები, თქვათ ბათუმიდან, ხობულეთიდან, ფაზისის გავლით შეულებრივად შემოვიდნენ აიეტის სამყაროში. ქუთაისისთვის საპორტო ქალაქის სტატუსი ჩავარდა როგორც ჩანს, მაგრამ წარმატებები ბატონო მარ ტურისტებისათვის ნამდვილად საინტერესო შეთავაზება უნდა იყოს არგოთი გასეირნება. აი რამდენად შეიძლება ქუთაისში მდინარე რიონზე ამ პროექტის გაგრძელება მოეწყოს, ამაზე კიდევ ვიქნება ალბათ მსჯელობა. ისე კარგია რომ კრიტიკის მიუხედავად ბატონო მარი ენთუზიაზმს არ კარგავს და ამასთი ინიციატივები აქვს. თქვენ წარმოიდგინეთ მართლა რამდენი ტურისტი შეიძლება იყოს დაინტერესებული იაზონის მედიას და საერთო არგონავტების კამპანიაში მოგზაურობით. მოკლედ მეც სიამოვნებით ნახავდი ასეთი ენთუზიაზმით დაანონსებულ წარმოდგენას არგონავტების გზის გავლის მცდელობის გარეშე კი პირველ კვარტალში საქართველოს 1.617.548 საერთაშორისო მოგზაური სტუმრობდა. მათ შორის მხოლოდ მარტში მათი ოდენობა იყო 619.325. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია აღნიშნავს, რომ ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 882.130 შეადგინა, რაც 42.590-ით მეტი იყო წინა წლის იანვარ-მარტს თუ შევადარებთ. შესაბამისად, ზრდა პროცენტებში არის 5.1%. აი რაც შეეხება მარტისთვის მონაცემს ცალკე აღებულს ამ თვეში ტურისტების ვიზიტების რაოდენობა ქვეყანაში იყო 328.486. ეს კი 13.536-ით მეტია, ანუ 2018 წლის მარტის მაჩვენებელთან შედარებით ზრდა არის 4.3%. პოზიტიური ტენდენცია იყო ევროკავშირის ქვეყნებიდანაც. საქართველოში საერთაშორისო ვიზიტორთა ზრდის კუთხით გამოირჩეოდა სლოვაკეთი, 102.9% იყო ზრდა, ლატვია 82.1%, ჩეხეთი 76.3%, პოლონეთი თითქმის 46, ლიეტუვა 43 დაახლოებით, გერმანიის შემთხვევაში კი ზრდა 31.3% იყო. ამასთან ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით ისევ განსაკუთრებული ზრდა იყო შვეიცარიიდან 154%-იანი, ისრაელიდან, ჩინეთიდან, ყაზახეთიდან, საუდის არაბეთიდან და სხვა ქვეყნებიდან, საიდანაც სხვაობა წინა და მიმდინარე წლის ტურისტულ ნაკადებს შორის საკმაოდ მაღალ პროცენტულ ზრდას აჩვენებდა. სტუმრების რაოდენობა იზრდება და თავისთავად მზარდია საჰაერო გზით ქვეყანაში შემომსვლელთა რაოდენობაც. აი მაგალითად 2019 წლის 3 თვის მონაცემებს თუ ჩავხედავ, რომელიც აეროპორტების გაერთიანებამ გამოაქვეყნა, ჯამში აეროპორტები 1.014.722 მგზავრს მოემსახურა, ეს კი 21%-იან ზრდას ნიშნავს 2018 წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ. მარტში მგზავრთნაკადის ზრდის მაღალი მაჩვენებელი იყო ქვეყნის სამივე საერთაშორისო აეროპორტში, თბილისში, ქუთაისში და ბათუმში. აი ცალკე თბილისში რომ ავიღოთ, რომელსაც ტაჯორჯია ემსახურება 314.065 მგზავრის მომსახურება შეძლეს, ეს კი 8%-ით გაზრდილი მაჩვენებელია 2018 წელთან შედარებით. 3 თვის ჭრილში კი მგზავრთნაკადის ზრდა ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 804.073 მგზავრით, ანუ 11%-ით მეტი შეადგინა. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში, სადაც ერთად ვიზი არის მგზავრები სარგებლობენ ამ სივრცით, მგზავრთნაკადი 2019 წლის მარტში იყო 83%-ით გაზრდილი, ანუ 53.316 მგზავრი შეადგინა მარტში ამ აეროპორტით მომსახურეთა რაოდენობამ. რაც შეეხება 3 თვის მონაცემს, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი ერთდროულად 3 თვეში 156.784 მგზავრს მოემსახურა და წინა წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ, აქ ზრდა 101%-იანია. ზრდის ტენდენცია ნარჩუნდება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში. 2019 წლის მარტში ბათუმის ალექსანდრე ქართველის სახელობის საერთაშორისო აეროპორტით 21.664 მგზავრმა ისარგებლა და 16%-ით მეტია ეს შარშანდელ ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. 3 თვის ჭრილში კი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში შარშან ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მგზავრთნაკადი 41%-ით გაიზარდა და 51.916 მგზავრი შეადგინა. მოკლედ, წლის 3 თვეში ადგილობრივი აეროპორტებით სულ 1359 მგზავრმა ისარგებლა. ეს კი 71%-იანი ზრდა. მე რა რომ რიცხვი პატარა, წინა წელთან შედარებით პროგრესი აშკარად შეიმჩნევა და ვადარებთ რა თქმა უნდა ზუსტად იმავე პერიოდს, ვიდრე ეს შარშან ამავე თვეებში იყო. შიდა ფრენები საერთაშორისო რეისებს რაოდენობით ვერაფრით ეწევა, სამაგიეროდ გახსოვთ ალბათ, რომ გასულ კვირას მოყოლილი ამბავი თქვენთვის, რომ შეიძლება სულმარა შტატების მიმართულებით საქართველოსთან პირდაპირ ფრენებიც გაჩნდეს. ამისთვის ტურისტების ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევაა დაწყებული.
უწყებაში ამბობენ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში პირდაპირ რეისის არსებობა საქართველოს მისცემს საშუალებას, რომ მგზავრთნაკადი და პოტენციური ტურისტები მეზობელი ქვეყნებიდან, სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან, ისევე როგორც იმ ქვეყნებიდან, რომელთაც დღემდე პირდაპირ საჰაერო მიმოსვლა ამერიკის შეერთებულ შტატებთან არ გააჩნიათ, საქართველოში მოიზიდონ. ამერიკის შეერთებული შტატებიდან 2019 წლის 3 თვის მდგომარეობით საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობა 5979 შეადგინა. ზრდა თუ წინა წლის იმავე პერიოდს შევადარებთ, თითქმის 13.9%-ია. 2018 წელს საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობა იყო 41863. წინა წელთან შედარებით კი 24.7%. ბოლო 3 წლის განმავლობაში საშუალოდ ზრდა იყო, მოკლედ 24%-იანი და ეს ალბათ დაფიქრების კარგი საფუძველია. ასევე მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მონაცემების თანახმად, ამერიკელი მოგზაურები მეორე ადგილზე არიან მოგზაურობაზე გაწეული დანახარჯის კუთხით და შესაბამისად საქართველოსთვის მნიშვნელოვანი უნდა იყოს ეს ბაზარიც. ისინი წელიწადში დაახლოებით 125 მილიარდს ხარჯავენ საერთაშორისო მოგზაურობაზე. საქართველოში მათი დანახარჯი კი 47 მილიონ დოლარს შეადგენს, ეს მთლიანი ხარჯების დაახლოებით 3% არის 2018 წლის მონაცემებზე ვსაუბრობთ ახლა. ერთი ამერიკელი ვიზიტორის დანახარჯი ქვეყანაში არის 3047 ლარი, ანუ 1130 დოლარი. საშუალოდ ღამისთევით ისინი დაახლოებით 8 დღის განმავლობაში რჩებიან საქართველოში. აი ასეთი ამბები გვაქვს, ახლა კი მიწაზე უფრო მყარად რომ დავდგეთ და მთელი კვირის საქმიანი განრიგიც კარგად რომ დავგეგმოთ, ბიუჯეტსაც უნდა გადავხედოთ, ჩვენს ბიუჯეტს, ხარჯებსაც და შემოსავლებსაც და მოდი იმ ხარჯებით დავიწყოთ, რომელსაც ჩვენი ავტომობილები ბიზნესის ფასის მიხედვით მოითხოვენ. ამაში კი ყველაზე უკეთ ლევან თაღიაშვილი დაგვეხმარება, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ლევან, დილა მშვიდობის. დავიწყოთ ტრადიციულად ნიუ-იორკის ნავთობის ბირჟით. როგორც ამას ეკრანზე ხედავთ, ნავთობის ფასზე ზრდის ტენდენცია უკვე 28 მარტიდან შეინიშნება და მას შემდეგ ის ფაქტობრივად არ გაჩერებულა. ბოლო ერთ კვირაში $1.50-აა მომატებული და ბარელის ფასი $63.08-ია. რაც შეეხება ლონდონს, სადაც უფრო მაღალი ხარისხის ნავთობი ივაჭრება, ნედლი ნავთობის ფასი $60 გადაცდა. ასეთი მაღალი მაჩვენებელი გასული წლის ნოემბრის შემდეგ არ დაფიქსირებულა. მისი აღმავალი ტრენდიც 28 მარტს იწყებს სათავეს. ერთ კვირაში ფიუჩერსის ფასი აქაც $1.50 გაიზარდა და $60.24 შეადგენს. რაც შეეხება ფასზე მოქმედ ფაქტორებს, oil price.com-ის მიხედვით ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა ლიბიაში მომხდარი პოლიტიკური არეულობა და ვენესუელას გახანგრძლივებული კრიზისია. ლიბიის ეროვნული გვარდიის მეთაურის ხალიფა ჰაფტარის ბრძანებით სამხედროები დედაქალაქში ტრიპოლში არიან განთავსებულები და ამით დრამატულად იზრდება ესკალაციის საშიშროება. რაც ცხადია რისკებს ზრდის, სამხედრო გადატრიალება ნავთობის ფასებს ცხადია არ აწყობს. აქ გეტყვით, რომ ლიბია მსოფლიოს დღეში 1 მილიონ ბარელზე მეტ ნავთობს აწვდის, შესაბამისად მისი წილი ფასის განსაზღვრისას მცირე ნამდვილად არაა. როგორც oil price წერს, იმ შემთხვევაში თუ ნავთობის მოპოვების საფრთხე დაიმუქრება და მიწოდება შეფერხდება, ერთ-ერთი გამოსავალი საუდის არაბეთის მხრიდან მარაგების გახსნა იქნება, რაც შედარებით დაარეგულირებს ბაზარს. რაც შეეხება საქართველოს, როგორც ჩანს, ჯერჯერობით ფასების ცვლილება არ ასახულა ნავთობ კომპანიებზე, მესამე კვირა უკვე ფასები არ იზრდება და უცვლელია, თუმცა თუ საერთაშორისო ტრენდმა ზრდა შეინარჩუნა, უნდა ვივარაუდოთ, რომ ქართულ კომპანიებს მოუწევთ გაყვნენ ფასებს და არაა გამორიცხული უახლოეს მომავალში რამდენიმე თეთრი ფასებმა მოიმატოს. ამჟამად კი კვლავ ძველი ციფრების მიმოხილვა გვიწევს, პრემიუმისა და რეგულარის ტიპის ნავთობის შეძენა ყველაზე იაფად ლუკოილში შეგიძლიათ, სადაც პრემიუმის ფასი 2 ლარი და 32 თეთრია, რეგულარი შეძენა კი 2 ლარად და 22 თეთრად შეგიძლიათ. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის, თუმცა ჯერ არ გემშვიდობები, წინ კიდევ ძალიან საინტერესო საქართველოს საფონდო ბირჟის აბები გოლდება, იქამდე ბიზნეს სიახლეებია საქმიანი დილის ეთერში, ქინძმარაული, მუκუზანი და წინანდალი ყველაზე პოპულარული ქართული ღვინოებია საზღვარგარეთ. ამ დროის მონაცემებით 2019 წელს, 2018 წელს კი ვაჭრობა საქართველოსა და ბულგარეთს შორის 29%-ით არის გაზრდილი და 440 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. საპარტნიორო ფონდის მოგება, მისი შვილობილი ორი კომპანიის, საქართველოს რკინიგზის და საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ზარალის გამორიცხვით 192 მილიონ 600.000 ლარი შეადგინა. აი ასეთი სიახლეებით განვაგრძობთ საქმიან ეთერს ღვინის ეროვნული სააგენტო კი ამასობაში გვატყობინებს, რომ 2019 წლის პირველ კვარტალში საქართველოდან მსოფლიოს 37 ქვეყანაში 19 მილიონ 400.000 ბოთლი ღვინოა ექსპორტირებული, რაც 2018 წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ 10%-იან ზრდას ნიშნავს. ექსპორტირებული ღვინის ღირებულებამ 47 მილიონი დოლარი შეადგინა. ესეც 2018 წელთან შედარებით 16%-იანი ზრდის მაჩვენებელია. ქართული ღვინის რეალიზაცია გაზრდილია როგორც ამერიკის, ისე აზიის, ევროპისა და ტრანზიტული ბაზრების მიმართულებით.
სააგენტოს ინფორმაციით ექსპორტი გაიზარდა ასევე სტრატეგიულ ბაზრებზე ღვინის ექსპორტზე ვსაუბრობთ. პოლონეთის შემთხვევაში ზრდა არის 39%-იანი, ჩინეთის შემთხვევაში 23%-იანი, შტატებში კი ღვინის ექსპორტმა 165%-იანი ზრდა აჩვენა. რაც შეეხება ევროპულ მიმართულებებს, ლიტვაში 21% ზრდა დაფიქსირდა, ესტონეთში 18%, საფრანგეთში 41%, შვედეთში 313%, ბულგარეთში 161% და ტრადიციულ ბაზრებსა და აზიის მიმართულებით, რაც შეეხება ზრდის მაჩვენებლებს, აი რუსეთში მაგალითად 15%-იანი ზრდა იყო, ბელარუსში 36% და მონღოლეთში 7%-იანი ზრდა. სხვა ექსპორტიორი ქვეყნების ხუთეულში შეგვიძლია გავიყვანოთ რუსეთი, უკრაინა, ჩინეთი, პოლონეთი და ყაზახეთი. ადგილწარმოშობის დასახელებებიდან კი ყველაზე დიდი რაოდენობით ექსპორტირებულია ქინძმარაული, მას მოსდევს ნუკუზანი, შემდეგი არის წინანდალი, ახაშენი, ხვანჯგარა და ასე შემდეგ. წლის დასაწყისში სხვადასხვა მოცულობის ღვინის ექსპორტი ჯამში 148 კომპანიამ განახორციელა და როგორი არის მათ მიერ საზღვარგარეთ გატანილი ღვინის რაოდენობა ფოთლების მიხედვით შეგიძლიათ ახლა ეკრანზე ნახოთ. ტოკიოს მეტროს სადგურში ტენოზუისის ქართული ღვინის სარეკლამო კამპანია დაიწყო. სადგურის საგამოფენო ცენტრთან ტერა და ვაერჰაუსთან მისასვლელია, სადაც საქართველოს ღვინის სამშობლო 7 მაისამდე გრძელდება. სადგური მდებარეობს კუნძულზე და ის ერთმანეთთან აკავშირებს სხვადასხვა კუნძულებს, რაც მგზავრთ ნაკადის ზრდის სამეტრო სადგურში და დღეში საშუალოდ 50,000 ადამიანს აქვს შესაძლებლობა, რომ ეს გამოფენა ნახოს. სადგურში განთავსებულია საინფორმაციო სარეკლამო პოსტერები და საინფორმაციო ბროშურები საქართველოს ღვინის სამშობლო, სადაც გადმოცემული არის მოკლე ინფორმაცია საქართველოზე და ქართული ღვინის კულტურის შესახებ. ტექსტილის, ავეჯისა და სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოება ამ სექტორებში ბულგარეთთან მჭიდრო თანამშრომლობითა და ერთობლივი საწარმოების შექმნით განვითარების ძალიან დიდ პოტენციალს ხედავთ, ამბობს გიორგი ქობულია, საქართველოს-ბულგარეთის სავაჭრო-ეკონომიკური და სამეცნიერო-ტექნიკური თანამშრომლობის სამთავრობოთაშორისი კომისიის მე-6 სხდომის დასრულების შემდეგ. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი საქართველოს დელეგაციასთან ერთად ბულგარეთში ჯამში 2დღიანი ვიზიტით იმყოფებოდა, სადაც კომისიის მუშაობაში მიიღო მონაწილეობა და შეხვედრები გაიმართა ეკონომიკური პროფილის სამთავრობო უწყებების ხელმძღვანელებთან და იქვე შეფასების ესმან თქვა, რომ ბულგარეთთან ეკონომიკური თანამშრომლობისას მნიშვნელოვანი არის ტრანსპორტის სფეროში ურთიერთობა. მინისტრი აღნიშნავს, რომ ბულგარეთი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქვეყანა საიმისოდ, რომ ამოქმედდეს შუა კორიდორი და საქართველო გახდეს სატრანზიტო ქვეყანა ევროპასა და აზიას შორის. მინისტრის ინფორმაციით, ბულგარეთის მხარესთან ასევე განხილული იყო პირდაპირი ფრენების საკითხი და ქობულია ამბობს, რომ ოქმშიც დაფიქსირდა, რომ საქართველო და ბულგარეთი იმუშავებენ პირდაპირი ფრენების აღდგენაზე, რაც არა მარტო ტურიზმის განვითარებაში დაეხმარება ქვეყანას, არამედ ბიზნეს ურთიერთობების გაღრმავებისთვის იქნება მნიშვნელოვანი. ბულგარეთში ვიზიტის ფარგლებში გიორგი ქობულიამ ბულგარელ კოლეგასთან ორმხრივი სავაჭრო-ეკონომიკური თანამშრომლობის საკითხებიც განიხილა. სამინისტროს ინფორმაციით ამ ორმხრივ ურთიერთობებზე საუბრისას ითქვა, რომ 2018 წელს ვაჭრობა საქართველოს და ბულგარეთს შორის მნიშვნელოვნად გაიზარდა, კონკრეტულად 29%-ით და 440 მილიონი დოლარი შეადგინა. ამ მაჩვენებლით ბულგარეთის საქართველოს სავაჭრო პოტენციალთა შორის მე-9 პოზიციაზე გამოჩნდა, ასევე 29%-იანი ზრდა იყო ბულგარეთში საქართველოს ექსპორტის. ამავე დროს მხარეებმა თქვეს, რომ სავაჭრო კავშირები უნდა განვითარდეს მომავალში კიდევ უფრო და ამ ფონზე 2019 წელს საქართველომ შესაძლოა ბულგარეთთან ერთად ბიზნეს ფორუმის მასპინძლობა ითავოს. ეკონომიკაში ტრანსპორტის დარგის მნიშვნელობიდან გამომდინარე შემდეგი სიახლეები ასევე საინტერესო უნდა იყოს საქმიანი მაყურებლისათვის. მოკლედ, საპარტნიორო ფონდმა 2017 წლის ინდივიდუალური და კონსოლიდირებული ფინანსური ანგარიშგება გამოაქვეყნა. ფინანსური ანგარიშგების აუდიტი საერთაშორისო აუდიტორულმა კომპანია KPMG-მ განახორციელა, რომელიც მსოფლიოს ეგრეთ წოდებულ დიდ 4-ში შედის კონსოლიდირებული ფინანსური ანგარიშგების მიხედვით. საპარტნიორო ფონდის მოგებამ მისი შვილობილი ორი კომპანიის, საქართველოს რკინიგზის და საქართველოს სახელმწიფო
ელექტროსისტემის ზარალის გამორიცხვით 192,600,000 ლარი შეადგინა. ფონდის მიერ საკუთარი ბიზნეს პროექტების განხორციელებისათვის მაღალტექნოლოგიური წარმოების, უძრავი ქონების, სოფლის მეურნეობის და სხვა სექტორებში 48 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა. მათი საშუალო მოგება იყო დაახლოებით 14,8%. ყოველ დახარჯულ 1 ამერიკულ დოლარზე მოზიდული ინვესტიცია კი $7 შეადგენდა. უნდა აღვნიშნოთ, რომ აქ გათვალისწინებული არ არის 6 მილიონ ლარამდე ყოველწლიური შემოსავალი, რომელსაც ფონდი იმ პროექტებში მონაწილეობით იღებს, სადაც პარტნიორს ფიქსირებულ ფასად გამოსყიდვის ვალდებულება აქვს. ამავდროულად საპარტნიორო ფონდმა 2017 წლიდან წინა წლებში კრედიტ სვისისგან აღებული 150 მილიონი ამერიკულ დოლარიანი სესხლის ძირითადი თანხის დაფარვა დაიწყო და 2018 წელს ის 87 მილიონ დოლარამდე შეამცირა. კონსოლიდირებულ ფინანსურ ანგარიშგებაში ასახული 491 მილიონ ლარიანი ზარალი მთლიანად საქართველოს რკინიგზაზე და საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის აქტივების გაუფასურებით არის განპირობებული. საქართველოს რკინიგზის და სახელმწიფო ელექტროსისტემის წმინდა ზარალის ძირითადი მიზეზი აქტივების გაუფასურების ხარჯი იყო. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის შემთხვევაში ეს თურქეთთან დამაკავშირებელი ხაზის გაუფასურებას უკავშირდება და უნდა აღინიშნოს, რომ ამ დროის ტარიფში აღნიშნული აქტივების სრული ღირებულება არ იყო ასახული. თურქეთთან დამაკავშირებელი ხაზის აქტივების გაუფასურების მიზეზად კი სწორედ ეს ფაქტი ფიქსირდებოდა. ტარიფის მეთოდოლოგიაში ცვლილებები უკვე ინიცირებულია. საქართველოს რკინიგზის შემთხვევაში ზარალის ძირითადი მიზეზი 2010 წელს დაწყებული თბილისის შემოვლითი რკინიგზის პროექტის შეჩერებით გამოწვეული აქტივების ღირებულების შემცირებაა დასახელებული. თუ კი პროექტი გაგრძელდება, მაშინ ზარალი გაუნაწილებელ მოგებაში დაბრუნდება და შესაბამისად ზარალის მოცულობაც შემცირებული იქნება. გორში ყოფილი ბაზრის ტერიტორიაზე დარჩენილი მოვაჭრეები პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ და ამბობენ, რომ ტერიტორია ნაგავსაყრელად არის ქცეული და მდგომარეობა დღითი დღე მათთვის კიდევ უფრო გაუსაძლისი ხდება. მაღაზია საკუთარია, მიწა ჩვენია, ტერიტორია ჩვენია. აი რაზეც ჩვენი მაღაზიები დგანან, სულ ყველას აი აქ ესე გარშემო სულ ყველა საკუთრება. მაგრამ ვერც მაღაზიას ვაკეთებთ, ვერც ვალამაზებთ, ვერც ვერაფერს ვერ უკეთებთ და ვართ ესე. ახლა ის რომ შემოღობეს, მაგან ძალიან მაგრა შეგუშალა. ადამიანი აღარავინ აღარ საიდან აღარ შემოდის, დაფარულია ყველაფერი. ქართლიჯის ინფორმაციითვე გიდების სკოლის კურსდამთავრებულები ტურისტებისათვის ტურების ჩატარებას მაისის შუა რიცხვებიდან დაიწყებენ. ამასთან დაკავშირებით გორის ტურიზმის განყოფილების ადმინისტრაციამ გაავრცელა ინფორმაცია და განათლების ხელმძღვანელის რობერტ მაღლაკელიძის ინფორმაციით 5 მაისამდე მომავალი გიდები ასევე სასერტიფიკატო გამოცდებს ჩააბარებენ. გასულ კვირაში 4 აპრილი ილონ მასკისათვის შავი ხუთშაბათი აღმოჩნდა. SpaceX-ის და Tesla-ს დამფუძნებელმა NASDAQ-ის ბირჟაზე ვაჭრობის დაწყებიდან 2 წუთში ზუსტად $1,100 მილიონი დაკარგა. მიზეზი Tesla-ს აქციების 11%-იანი ვარდნა იყო, რაც თავის მხრივ ახალმა ანგარიშმა განაპირობა. Tesla-ს პირველ კვარტალში რეკორდულად დაბალი მიწოდება ჰქონდა. ვაჭრობის განმავლობაში აქციებზე ფასი შედარებით გაზრდილი არის. Bloomberg Billionaires-ის ინდექსით ამ დროისათვის ილონ მასკის ქონება $22.5 მილიარდ არის ამ ყველაფრის მიუხედავად შეფასებული. ბოლო ცვლილებით კლება იყო 914 მილიონი. სულ რაღაც 914 მილიონზე გვაქვს საუბარი. მოკლედ მასკის ბედს დიდი ეჭვი მაქვს, რომ ჩვენსკენ ვერავინ გაიზიარებდა, მაგრამ რა ხდება საქართველოს საფონდო ბირჟაზე, ამ ამბებით უკვე ისევ ლევან თაღიაშვილი გვიბრუნდება საქმიანი დილის ეთერში. დილა მშვიდობის, სანამ ლონდონის საფონდო ბირჟაზე გადავალთ, ვახსენოთ საქართველოს საფონდო ბირჟაზე დადებული არასაბირჟო გარიგებები. M-კვადრატის 46 ობლიგაციაზე დაიდო გარიგება და მისმა ჯამურმა ღირებულებამ $46,000-ზე მეტი შეადგინა. ასევე გასხვისდა შეპესე საქართველოს სალიზინგო კომპანიის 30,000 ობლიგაციები $30,000-ზე მეტ დოლარად. ქართულ საფონდო ბირჟაზე გარიგებები ამით სამწუხაროდ ამოიწურა და უნდა გადავინაცვლოთ ლონდონში. როგორც ეგანა აღვნიშნეთ, ნამდვილად კარგი კვირა ჰქონდათ ქართულ კომპანიებს. საქართველოს ბანკის 285,000-ზე მეტი აქცია გაიყიდა 4,845,000 ფუნტად. ჯორჯია კაპიტალის 200,000-მდე ფასიანი ქაღალდი გაიყიდა. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 117,000 აქცია გასხვისდა. TBC ბანკს რაც შეეხება, კომპანიის 145,000 აქციაზე დაიდო გარიგება, რომლის ღირებულებაც 2,282,000 ფუნტი იყო. განსაკუთრებით კარგი მონაცემები და ზრდა გვაქვს საბაზრო კაპიტალიზაციის კუთხით. საქართველოს ბანკის ერთი აქცია 17 ფუნტზე ძვირიღის და მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 850 მილიონი ფუნტია.
ჯორჯია კაპიტალის აქციის ყიდვას თითქმის 11 ფუნტად შეძლებთ, კომპანია კი 412 მილიონადაა შეფასებული. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 257 მილიონი ღირს. საგრძნობლად მოიმატა TBC ბანკის მაჩვენებელმა, მისი ზრდა ერთი კვირის განმავლობაში 3.9% იყო. მისი ერთი ფასიანი ქაღალდი 16 ფუნტი ღირს, საბაზრო კაპიტალიზაცია კი 866 მილიონი ფუნტია. საქართველოს საფონდო ბირჟის ინდექსი JSX-ი კვლავ არ შეცვლილა და უკვე რამდენიმე თვეა ის 139 პუნქტისგან შედგება. გასულ კვირას გამოქვეყნდა საბაზრო კაპიტალიზაციის ახალი რიცხვები და როგორც საფონდო ბირჟის ოფიციალური ვებგვერდიდან ვიგებთ, ის მცირედით დაახლოებით 12 მილიონი ლარითაა გაზრდილი და როგორც ამას ეკრანზე ხედავთ 1 მილიარდ 951 მილიონი ლარია. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა კი დრო არის რომ 8 აპრილის ამინდის პროგნოზსაც გადავხედოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო კი ამასობაში გვაწვდის ინფორმაციას, რომ ამინდი თანდათან უმჯობესდება ყოველ შემთხვევაში გაზაფხულის პირობების მიხედვით სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასებისა და ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდგარი შედარებით გრილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება დღეს ამინდი განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიგმატებს დასავლეთ საქართველოში უნალიქოთ ჩაერის დღე და აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლოა იყოს მცირე და ხანმოკლე წვიმა. აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებსო. სოხუმში უნალიქოთ ჩაერის დღე და 20 გრადუსი იქნება, 20 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა ბათუმში, ცქობულეთშიც 20 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში უკვე 24 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 23 გრადუსს აღწევს ტემპერატურა, ანაკლიაში კი დღის განმავლობაში მზესთან ერთად, რა თქმა უნდა, 22 გრადუსია ნავარაუდები. ოზურგეთში 25 გრადუსამდე გათბება დღეს უკვე ჰაერი, ონში 20 გრადუსი იქნება, გორში 22, ცხინვალში 21 გრადუსი დაფიქსირდება და მარნეულში 20 გრადუსი. რუსთავში 19 გრადუსია ნავარაუდები, ახალციხეში 17, ბორჯომშიც 17 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ბაკურიაში შედარებით გრილა და 14 გრადუსი იქნება, ახალქალაქში ჯერ მხოლოდ 13 გრადუსი იქნება და სტეფანწმინდაში 10 გრადუსი დაფიქსირდება. ნუ უკვე 10 გრადუსია სტეფანწმინდაში და თქვენ წარმოიდგინეთ 10 თოვს, როგორც სულ რაღაც 2-3 დღის წინ. თელავში შესაძლოა იყოს მცირე და ხანმოკლე წვიმა, მაგრამ 19 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. რაც შეეხება დედაქალაქს, რო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს თბილისში, მცირე წვიმასაც უნდა ელოდოთ, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარიც, მაგრამ 20 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში და მე მგონი უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ გაზაფხულის ამინდებიც მოვიდა, გაზაფხულის ხასიათზეც შეგვიძლია მოვიდეთ და რა თქმა უნდა, საქმიან განწყობაზე, იმისათვის რომ ორშაბათიდან ძალიან საინტერესო მნიშვნელოვანი და ნაყოფიერი კვირა დავიწყოთ, ეს ყველაფერი კი რა თქმა უნდა ჩვენ სტუმრებთან ერთად იწყება სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ, თუმცა იქამდე გადავხედოთ ტავ-ჯორჯიას მიერ მოწოდებულ ფრენების განრიგს, რომელი ავიაკომპანიები შეასრულებენ ჩამოფრენის რეისებს დღეს თბილისსა და ბათუმის აეროპორტებში.
კითხვაზე ვინ გინდა გამოხვიდე წლების განმავლობაში ადამიანების პასუხები ილვისებური სისწრაფით იცვლება, განსაკუთრებით მაშინ, როცა პატარები ვართ. ხშირად პროფესიები, რომელიც ორი დიპლომის ქონას არ უკავშირდება, მცირე წლოვნებისას ქილიკის ან სურვილების რედაქტირების მცდელობის მიზეზით ხდება უფროსების მხრიდან. არა და ადრეთ უკვე ყველა დგება გამოწვევის წინაშე, როცა უნდა გადაწყვიტოს, რა სურს მომავალში აკეთოს. სხვათაშორის, ასეთი გადაწყვეტილება არ არის აუცილებელი, რომ მხოლოდ ერთხელ და მაინც და მაინც აბიტურიენტობისას მივიღოთ და მაინც გავრცელებული სტერეოტიპები ხშირად სურვილებს თუ მოწოდებებს ჯობნის და არჩევანით სხვების გავლენით თუ უბრალოდ პოპულარული მიმართულებების სასარგებლოდ კეთდება. ახლა ზუსტად ის დროა, როცა აბიტურიენტები მომავლის დაგეგმვას ცდილობენ. ნებისმიერი ეტაპი შეიძლება გავლილი იყოს, მაგრამ დარწმუნებულია, რომ კიდევ ბევრი აქვს გასავლელი ჩვენს მაყურებლას. სწორედ ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების სწორი გზის ან უბრალოდ გაცნობიერებული არჩევანის გაკეთებაში მნიშვნელოვანი საინფორმაციო შეხვედრებია და რა თქმა უნდა ინფორმირებული არჩევანი. საავტორო სალექციო ორიენტაციის ფსიქოლოგიის ფარგლებში ჩვენი შემდეგი სტუმარი შეხვედრებს მთელი საქართველოს მასშტაბით მართავს და ეხმარება აბიტურიენტებს ასეთი შეხვედრები იმაში, რომ მათ უფრო უკეთ და გაცნობიერებული არჩევანი გააკეთონ თავიანთ მომავალთან დაკავშირებით. მოკლედ, მას ვიძლებთ ილია ნიკაჭაძეს, სამოტივაციო სპიკერს, რომელიც უკვე საქმიანი სტუდიაში შემოგვიყვეთ და ილია დილამშვიდობისა, მოგესალმები და მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. ცოტა უფრო მეტი გითხარი პროექტზე, რომლის ფარგლებშიც თითქმის მთელი ქალაქი საქართველოს მასშტაბით ყველა ქალაქი გაქვთ შემოსავლელი ნაწილი შემოვლილი და მართავთ შეხვედრებს აბიტურიენტებთან, სკოლის მოსწავლეებთან იმისათვის, რომ მათ გააკეთონ უფრო მეტად ინფორმირებული არჩევანი, ვიდრე შეიძლება ვთქვათ ზედაპირულად საზოგადოების ან რაღაც ტელევიზორიდან მოსმენილი ამბების გავლენის ქვეშ ხდებოდეს. დიდი მადლობა დაპატიჟებისთვის. პირველად ვარ თქვენ ეთერში და ძალიან მიხარია, რომ შედგა ჩვენი შეხვედრა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ აბიტურიენტებს ეხა უწყებთ ესე ვთქვათ გადაწყვეტილების მიღება რა პროფესიაში განაგრძონ საქმიანობა და მათი არჩევანი ძირითადად ეყრდნობა ინტუიციას ან მეტესწილად ესე ვთქვათ განპირობებულია მშობლების და გარემოს უხეში ჩარევით. ჩემი მიზანი ამ შემთხვევაში არის ჩავიდე საქართველოს ყველა ქალაქში, რეგიონის ყველა ქალაქში და შევხვდი ახალგაზრდებს და მათ გავაცნო ის ფსიქოლოგიური ინსტრუმენტები, რომელიც მათ დაეხმარებათ, რომ გააკეთონ ოპტიმალური არჩევანი. ანუ იპოვონ ზუსტად ის პროფესია, რომელიც მათ ერთის მხრივ მათ პოტენციალს იდეალურად გამოავლენს და მეორეს მხრივ, რომელშიც თავს ძალიან კომფორტულად და ლაღად იქრძნობს. და შეიძლება რომ ასეთი ერთი შეხვედრისას ადამიანმა რეალურად ის უნარები გაიჩინოს, ან ისეთი კრიტიკული მიდგომა ჰქონდეს საკითხისადმი, რომელიც მათ მომავალს უკავშირდება, რომ შემდეგ ცოტა განსხვავებულად დაიწყოს ფიქრი, თუნდაც მცირედი თქვათ განსხვავებული რაკურსით მიუყვნენ ასეთ თემას. კი, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ეს პროცესი დაიძრას, იმიტომ რომ ჩემი სალექციო კურსი ამ შემთხვევაში ემსახურება, რომ ბავშვებს გადავცე კონკრეტული ცოდნა, ანუ კონკრეტული ინსტრუმენტები, რის საფუძველზეც მათ შეუძლიათ იპოვონ ესე ვთქვათ ოპტიმალური ვარიანტი და მეორეს მხრივ ჩემი მიზანი არის, რომ დაუმუხტო ენერგიით, დაუმუხტო მოტივაციით, რომ მათ მეტი იფიქრონ და მეტი იმუშაონ საკუთარ თავზე, საკუთარი სურვილების გამოკვეთაზე, საკუთარი მიდრეკილებების შესწავლაზე და ასე შემდეგ. ამიტომ მე თვითონ შეხვედრებიდანაც მაქვს საკმაოდ კაფე უკავშირები და სიამაყით შემიძლია ვთქვა რა. სად გაქვთ უკვე შეხვედრები ჩატარებული? ვინ შეადგინა ეს კურსი? ვინ არის ამის ავტორი და მხოლოდ შენ ხარ ის ადამიანი, ვინც მათთან კომუნიკაციას ახდენს, თუ თქვა არიან სხვა ტიპის იგივე ფსიქოლოგები, პედაგოგები, რაღაცა სხვა პროფესიის ადამიანები, რომლებიც შეიძლება ერთგვარად მაგალითებიც გახდნენ იმისათვის, რომ საკუთარი ისტორიის საფუძველზე ამ ადამიანებს ქონდეთ შესაძლებლობა, რომ განსხვავებულად დაინახონ მომავალი. კი ბატონო, კურსის ავტორი მე გახლავართ, მხარდაჭერას მიცხადებს თბილისის ღია უნივერსიტეტი, მათი ორგანიზებით ხდება ესე ვთქვათ ამ ბავშვების შეხვედრა. რაც შეეხება კონკრეტულ მაგალითებს, დიახ, სწორედ აღნიშნეთ, რომ ეს კურსი კონკრეტულ მაგალითებზე აგებული, კონკრეტული ადამიანების кейსებზე, ვინც თავის დროზე ექსა გაიარეს, განსაკუთრებით ისეთ მეგა პერსონებზე მაქვს საუბარი, როგორც არის სტივ ჯობსი, ჯეფ ბეზოსი, ლარი პეიჯი და ასე შემდეგ. მათი ესე ვთქვათ პროფესიული წარმატება სწორედ ამაზე აგებული, რომ თავის დროზე მათ სწორი დამოკიდებულება შეიმუშავეს საქმისადმი და ამ სწორი დამოკიდებულების ხარჯზე მათ მოახერხეს ის, რომ მაქსიმალური შედეგები დაედოთ და ესე ვთქვათ თავისი პოტენციალის გამოყენების უმაღლესი წერტილისთვის მიეღწიათ. ამიტომ მე ვცდილობ, რომ მათი მაგალითის საფუძველზე, რა თქმა უნდა, ქართული რეალობის გათვალისწინებით განვაზოგადო ეს საკითხი და ბავშვებს დავანახო, როგორ შეიძლება რომ ვისწავლოთ სტივ ჯობსისგან, ვისწავლოთ ჯეფ ბეზოსისგან და ლარი პეიჯის მაგალითზე ჩვენც მოვახერხოთ, რომ ჩვენი პოტენციალი მაქსიმალურად გამოვიყენოთ და ეს საკმაოდ რეალურია, იმიტომ რომ ისინი ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ იმ განსხვავებით, რომ ახერხებდნენ საქმეში მაქსიმალური ენერგიის ჩადებას. და როგორ ახერხებდნენ? პირველი ახერხებდნენ იმიტომ, რომ ძალიან უყვარდათ ეს საქმე, რომელსაც აკეთებდნენ. მეორე გამოსდიოდათ კარგად ეს
საქმე და მესამე მათ არ ევიწყდებოდათ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რასაც ქვია შემოსავალი. ეს დამნიშნულოვანი რამდენად არის, როდესაც შენ ერთ-ერთ თავარ კრიტერიუმს ახსენებ და თავისთავად მე მგონი ამას არ ჭირდება დიდი რაღაცა განსაკუთრებული კვლევა და ფსიქოლოგია, იმისათვის რომ ადამიანი თუ რაღაც აკეთებ, მას უნდა უნდოდეს იმის კეთება. რამდენად აქვთ ახალგაზრდებს იმ შეხვედრებიდან გამომდინარე, რომელიც შენ ქონია, ზუსტ ინფორმაცია იმ პროფესიებზე, რომელზეც თუნდაც ფიქრობენ ან არჩევას აკეთებენ. რამდენად იციან რა შეიძლება იყოს მომავალში ამ პროფესიასთან დაკავშირებული, მათი ცხოვრების სტილი როგორი იყოს, როგორი იყოს შემოსავალი ან ალტერნატიულ შემთხვევაში როგორ განვითარდებიან, აი რა შესაძლოა ბაზარზე თქვა რა მოთხოვნები არსებობს. აი ამ ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა რამდენად არსებობს და ამიტომ შეიძლება რომ ერთი შეხვედრით მსგავსი თქვა ინფორმაცია გადაიცეს მათთან და ახსენე შენ უკავშირი, აი უკავშირისაც რა თქვა ყველაზე ნაკლებობა რის მიმართ არსებობს, თუნდაც ინფორმაციულ ნაწილში და ყველაზე მეტად ინტერესი რა თქვა მიმართულებით არის. კი ბატონო. ჩემდა გასაოცრად მინდა აღვნიშნო რომ ახალგაზრდები ძალიან აქტიურად იყენებენ Google-ს და მათ უკვე აქვთ ესე ვთქვა გარკვეული წარმოდგენა იმაზე რა არის ბაზარზე მოთხოვნადი, რა სჭირდებათ ადამიანებს, რაში მიიღებენ ისინი შესაბამის შემოსავალს და ანაზღაურებას. ამიტომ ამ მხრივ მაინც და მაინც პრობლემა არ არის. პრობლემა არის უფრო იმ მხრივ, რომ გარემო ძალიან აქტიურად იჭრება მათ ცხოვრებაში და მათ უმეტესწილად უჭირთ იმის გარჩევა რა არის მათი სურვილი და რა არის ესე ვთქვა გარშემომყოფთან მიერ თავს მოხვეული ასრი. ამ შემთხვევაში პრობლემა ის ესე ვთქვა ქვაკუთხედი ძირითადად აქ გადის. ანუ ამოსავალი წერტილი. რას ფიქრობს სოციუმის რაც ისინი? რას ფიქრობენ სოციუმის ესე ვთქვა წარმომადგენლები, მშობლები რა პოზიციას იკავებენ და ამ მხრივ სჭირდებათ მათ განსაკუთრებული მხარდაჭერა, რომ მათ განასხვაონ ერთმანეთისგან რა სურთ მათ და რა სურთ გარემოს. და ეს თემა არა მარტო ახალგაზრდების წინაშე დგას, ეს თემა დგას ყველა სხვა ადამიანის წინაშე, იმიტომ რომ ჩვენ უმეტესწილად ვიწყებთ იმის კეთებას, რაც ჩვენი სურვილი არ არის, შედეგად ჩვენ ვიღებთ იმას, რომ ენერგია არ ყოფნის. ანუ ფსიქოლოგიური დაღლილობას იწვევს ეს ყველაფერი, ხო? იმიტომ რომ კონფლიქტი წარმოიშვება ამ შემთხვევაში ადამიანში და ეს კონფლიქტი არის შემდეგი, უნდასა და მინდა შორის კონფლიქტი. ეს კონფლიქტი კი საბოლოოდ იწვევს იმას, რომ ფსიქოლოგიური ენერგიის განლევა ხდება და ჩვენ ძალიან ადვილად ვიღლებით, გუნება განწყობა ძალიან ხშირად გვიფუჭდება. ეს ის თემებია, რაც პრაქტიკულად ყველას აწუხებს. ხოეთ შეხედვით ძალიან მარტივია აკეთო ის, რაც გინდა, მაგრამ საბოლოო ჯამში აღმოჩნდება ის, რომ ჩვენ ვიწყებთ იმ საქმეების კეთებას, რაც ინამდვილეში ჩვენი სურვილი არ ყოფილა. შენ ესეთი მაგალითები დაასახელე, რომელიც პირდაპირ არ უკავშირდება იმ პროფესიულ განათლებას, რომელთაც მათ წარმატებას მიაღწიათ იგივე სტივ ჯობსისა და სხვების მაგალითები. რამდენად არის პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებით? ჩვენ ბევრს საუბრობთ, იგივე სამთავრობო პროგრამებიც ბევრზე აკეთებენ აქცენტს, მაგრამ იმ შეხვედრებიდან გამომდინარე, რომ შენ ხარ წყარო, ვისაც ასე ბევრი თქვა აბიტურიენტთან ქონია კავშირი, რამდენად არის დამოკიდებულება სწორი და სწორად აღქმული, მათ შორის პროფესიული განათლება და უმაღლესი განათლება. რამდენად თქვა თანაბარი არის განხილვა იმის, რომ შეიძლება ორივე ტიპის განათლების შემთხვევაში ცხოვრება გააგრძელო ის, რომ სასურველ საქმეს აკეთებდე და შემოსავალსაც იღებდე და ცხოვრების გაუმჯობესების თქვა რაღაცა ეტაპსაც ხედავდე, რომ ამის შემდეგ შესაძლებელი არის მიიღო უკეთესი შემოსავალი, უკეთესად ცხოვრო და განვითარდე. კი, ძალიან სწორად დასმული შეკითხვა, იმიტომ რომ კლიშე უმაღლეს განათლებასთან დაკავშირებით ჯერ კიდე არსებობს და ადამიანების აბიტურიენტების უმეტესობას აბსოლუტურ სურს, რომ მისი განათლების თქვა მიმართულება იყოს უმაღლესისკენ გადახრილი. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იმ კონკრეტულ შემთხვევაში პროფესიული განათლება უფრო შეესაბამება მის ესე ვთქვათ რესურსებს, პერსპექტივასაც უკეთეს ქმნის მომავალსაც. მაგრამ აი ისევ და ისევ გარემოს გავლენის თემაა, როდესაც არსებობს რაღაცა დიპლომის ესე ვთქვათ სტანდარტი, რომ დიპლომი უნდა გქონდეს, არსებობს ესე ვთქვათ მშობლების ზეგავლენა, რომ ჩემმა შვილმა აუცილებლად უნდა იყოს დიპლომი და ჩემი მუშაობა განსაკუთრებით ფსიქოლოგიის მიმართულებით არის ერთად აქეთკენ ორიენტირებული, რომ ადამიანმა იფიქროს არა იმაზე, რა სიტყვის მასე საზოგადოება, არამედ იფიქროს იმაზე, თუ როგორ ხო, რა უნდა და რაში იგრძნობს კომფორტულად თავს. ეს არ არის მარტივი საკითხი, ცადი ერთი ლექციით ამას ცხადია ვერ მოვაგვარებთ, მაგრამ მე ჩემი მიზანია რომ შევქმნო მუხტი, ჩემი მიზანია რომ დავაფიქრო ადამიანები და ეს შემდეგ გახდება საფუძველი იმის, რომ მომავალშიც მან ორიენტირი აიღოს საკუთარ სურვილებზე, საკუთარ გეგმებზე, საკუთარ პერსპექტივებზე და მთლიანობაში ტრიალოს საკუთარი თავის გარშემო. სად გეგმავთ მომავალში შეხვედრების გაგრძელებას და როგორ უნდა მოხდნენ ახალგაზრდები ამ შეხვედრებზე? შიდა ქართლი იგეგმება მომავალში და კახეთი, ბათუმის რეგიონი, გურიის რეგიონი, სამეგრელოს რეგიონი მთლიანად ათვისებულია, გუშინ მათ შორის თბილისშიც ჩავადარა, იმიტომ რომ თბილისის აბიტურიენტებსაც საკმაოდ ესე ვთქვათ, როგორც აღმოჩნდა სჭირდებათ ეს მიმართულება. რაც შეეხება მოხვედრას, ესე ვთქვათ, თბილისის ღია უნივერსიტეტი, რომელიც არის ორგანიზატორი ამის უკავშირდება ყველა აბიტურიენტს, თავაზობს მათ ამ ეს ვთქვათ ღონისძიებას დასწრება, უფასოა ცხადია დასწრება, ღიაა ყველასთვის და
ესე ვთქვათ, ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლია რომ მობრძანდეს ჯერ სამწუხაროდ წინასწარ მისამართები არ არის ცნობილი, იმიტომ რომ ერთი კვირით ადრე ხდება ამის ორგანიზება, თუმცა ჩემ Facebook გვერდზე თუ ვინმეს დააინტერესებს, შემდეგ აბიტურიენტები, რომლებიც გვიყურებენ, მე სიამოვნებით გავაცნობ მათ ახალ ლოკაციას. მადლობა და დაწყებულად ბევრისთვის საინტერესო იქნება ის შეხვედრები, რომელთან დაკავშირებითაც ახლა ვსაუბრობდით და ჯამში მნიშვნელოვანი არის იმ ინფორმაციის გაცვლა, რომელიც აბიტურიენტებსაც და კიდევ ძალიან ბევრ სხვა ასაკის კატეგორიის ადამიანებს დაწყებულად მომავალში დაჭირდება და გამოადგვა. დილა ნიკაჭაძეს სამოტივაციო სპიკერს მასმისლობდით საქმიანი დილის ეთერში. ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, კიდევ ერთი ამბავი გვაქვს თქვენთვის. Pirveli საქართველოს პროექტ გამართე და გამორთეს ფარგლებში იმერეთიდან მოზარდების ჯგუფს უმასპინძლა და გააცნობათ რეფორმის მნიშვნელობა და გზებზე უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად გამართული მანქანების აუცილებლობა. რატომ არის მნიშვნელოვანი და აუცილებელი ადრეულ ასაკში? იმ დროს, როდესაც ჯერ არც მართვის მოწმობა აქვთ ახალგაზრდებს და არც ავტომობილი ჰყავთ, ავტომობილის ტექნიკურ ინსპექტირებაზე საუბარი და როგორია კამპანიის საამავლო გეგმები ინფორმაციის საქმის კურსში მარიამ ადამიანს შეგვაყენებს და გაგვაცნობს იმ მთავარ გზავნილებსაც, რომელიც ახალგაზრდებისთვის იყო მომზადებული. ავტომობილების ტექნიკური ინსპექტირება 10 წლეულების განმავლობაში არ მოქმედებდა საქართველოში, შესაბამისად მოიმატა გაუმართავმა და მოძველებულმა ავტოპარკმა ქვეყანაში, რომლის 91%-ს 11 წელს გადაცილებული ავტომობილები შეადგენენ, მათ შორის ავტოპარკის 51% 20 წელზე ძველია. შესაბამისად მნიშვნელოვანია ახალგაზრდების ჩართვა პროცესებში, რომლებიც მომავალში პოტენციური მძღოლები არიან. სწორედ ავტომობილების ტექნიკური ინსპექტირებისა და საგზაო უსაფრთხოების ზოგად საკითხებზე საზოგადოების ცნობიერების ამაღლების პროექტის გამართე ან გამორთეს ფარგლებში Pirveli საქართველოს ახალგაზრდა ლიდერებს უმასპინძლა იმერეთიდან, რომლებიც ავტომობილის სავალდებულო ტექნიკური ინსპექტირების პროცესს გაეცნენ. Pirveli კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში უერთდება კამპანიას გამართე ან გამორთე. შესაბამისად დღეს ჩვენ მასპინძლობთ ლიდერ ბავშვებს იმერეთიდან, რომლებიც გაეცნენ ტექ ინსპექტირების პროცესს. სამომავლოდ იგვეგმება სხვა რეგიონების ჩართულობა და Pirveli-ის მთავარი მიზანი არის უზრუნველყოს უსაფრთხო გარემო, როგორც ეკოლოგიური თვალსაზრისით, ასევე გზებზე უსაფრთხოების თვალსაზრისით. 30 მოზარდის სავალდებულო ტექნიკური ინსპექტირებისა და გზებზე უსაფრთხოების შესახებ მიღებულ ცოდნას უკვე თავის რეგიონში სხვა ახალგაზრდებს გაუზიარებენ. პროექტის ფარგლებში ასევე იგეგმება ბავშვების სხვა რეგიონიდან ჩამოყვანაც. ჩემთვის როგორც ახალგაზრდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე აქტუალური ვიცოდე ზოგადად საგზაო უსაფრთხოების შესახებ აბსოლუტურად ყველა ის ინფორმაცია, რომელსაც რა თქმა უნდა გამოვიყენებ ყოველდღიურად და ასევე გაუზიარებ ჩემს თანატოლებს. ის გამოცდილება, რაც მე დღეს მივიღე, ნამდვილად შემცველია ჩემი ცხოვრების, რადგანაც სამომავლოდ დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ისეთ პრევენციას მოვახდენთ იმ პრობლემებისა, რაც დღეს აქტუალურად არსებობს საქართველოში, რომლებიც ნამდვილად აწუხებს საზოგადოებას. რაც შეეხება Pirveli-ის და იმ ასე ვთქვათ პროცესს, რაც მათ ჩაგვიტარეს და გვანახეს, თუ როგორ მოწდება მანქანები, ნუ რასაკვირველია ხა მანქანა არ მყავს, მაგრამ აუცილებლად მინდა რომ შემოვამოწმო, იმიტომ რომ დაბინძურებული მანქანა ძალიან დიდ ზიანს აყენებს როგორც გარემოს, ასევე ადამიანის ჯანმრთელობას. ამიტომაც მიმაჩნია, რომ აუცილებელია რომ თითოეულმა ჩვენგანმა გაიაზროს ის თუნდაც პასუხისმგებლობა, რაც ჩვენ გვაკისრ როგორც ავტომობილის მფლობელებს. ავტომობილების ტექნიკური ინსპექტირებისა და საგზაო უსაფრთხოების ზოგად საკითხებზე საზოგადოების ცნობიერების ამაღლების პროექტის გამართე ან გამორთეს ავტორია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის. Pirveli საქართველოს კი მხარდამჭერია. შეხვედრა ზუსტად ემსახურებოდა იმ მიზანს, რომ ახალგაზრდები ჩავრთოთ ჩვენ საგზაო უსაფრთხოების პოპულარიზაციის საკითხში და პირველ რიგში ვაჩვენოთ და ავუხსნათ თუ რას ნიშნავს უსაფრთხო ტრანსპორტი, უსაფრთხო გადაადგილება, უსაფრთხო გზა, რათა ეს ცოდნა შემდეგ უკვე გაავრცელონ თავიანთ რეგიონში. ტექნიკური ინსპექტირება მნიშვნელოვანია როგორც საგზაო შემთხვევათა შესამცირებლად, ასევე ეკოლოგიური გარემოს გასაუმჯობესებლად. Pirveli საქართველოს კი ავტომობილების ტექნიკური ინსპექტირების ყველაზე დიდი ქსელია საქართველოში. კომპანიას 10 სერვის ცენტრი აქვს თბილისში, განთავსებული 16 კი საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. ასევე მაღალმთიანი მოსახლეობის მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად. კომპანია ტექ ინსპექტირების გადასატან სადგურებსაც ფლობს. გარდა ამისა, Pirveli საქართველოს დარგის განვითარებაში 52 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა და შექმნა 330 სამუშაო ადგილი.
სოფლიო ბანკი 2019 წელს საქართველოს ეკონომიკის 4.6%-ით ზრდას ვარაუდობს. პროგნოზი შემცირებულია. ტყიბულის მუნიციპალიტეტში კურორტ 9 ჯვარის ტერიტორიაზე 27,196,030 ლარის ინვესტიციის განხორციელებაა დაგეგმილი. 2019 წლის იანვარ-თებერვალში კი უძრავი ქონების სარეგისტრაციო ტრანზაქციათა რაოდენობა წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 25%-ით არის შემცირებული. ბიზნეს სიახლეებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში საბანკო რეგულაციების ფონზე მსოფლიო ბანკმა საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის პროგნოზი შეამცირა. ბანკი 2019 წელს საქართველოს ეკონომიკის 4.6%-ით ზრდას ვარაუდობს, წინა პროგნოზი კი 5%-იანი იყო. განახლებული პროგნოზის მიხედვით 2020 წელს ეკონომიკა 4.8%-ით, მხოლოდ 2021 წელს დაუბრუნდება 5.1%-ით ეკონომიკის ზრდის ნიშნულს. ანგარიში ნათქვამი ასევე რომ GDP ზრდის ტემპის შემცირებას განაპირობებს საგარეო მოთხოვნის შესუსტება და ეროვნული ბანკის მიერ გამკაცრებული ღონისძიებები, რომელიც მიმართულია პასუხისმგებლიანი დაკრედიტების წახალისებისაკენ. ტყიბულის მუნიციპალიტეტში კურორტ 9 ჯვარის ტერიტორიაზე 27 მილიონზე მეტი ლარის ინვესტიციის განხორციელებაა დაანონსებული. 9 ჯვარის განაშენიანების რეგულირების გეგმის შემუშავების პროცესი ტყიბულის მუნიციპალიტეტის მერის მიერ 2018 წლიდან მიმდინარეობდა და დოკუმენტზე მუშაობა სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა. პროექტი რეგიონული განვითარებისა და კვლევების საერთაშორისო ფონდის სპეციალისტების მიერ არის მომზადებული. განაშენიანების რეგულირების გეგმის მიხედვით საპროექტო ტერიტორიაზე უნდა მოეწყოს ტურისტულ რეკრეაციული გასართობი, კულტურული, სპორტულ შემეცნებითი და ასე შემდეგ სხვადასხვა მიმართულების ზონები. პროექტის დასრულების შემდეგ კი ტურისტულ ზონაში 100 მეტი ადგილობრივის დასაქმებაა დაგეგმილი. საპროექტო ორგანიზაციის განგარიშებით პროექტის სავარაუდო ღირებულება გზის და გარეგანათების სამუშაოების გარეშე, როგორც გითხარით, 27 მილიონზე მეტ ლარს შეადგენს. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს ოფიციალური მონაცემებით 2019 წლის იანვარ-თებერვალში უძრავი ქონებით სარეგისტრაციო ტრანზაქციათა რაოდენობა წინა წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ 25%-იან კლებას აჩვენებს და ქვეყნის მასშტაბით 115,829 ერთეული შეადგინა, მათ შორის 42.7%-ით არის შემცირებული უძრავ ქონებაზე პირველადი რეგისტრაციის მაჩვენებელი და მან 27,192 ერთეული დააფიქსირა. განმეორებითი რეგისტრაციების რაოდენობა 88,627 იყო და წინა წელთან შედარებით ეს 17%-ით ნაკლები მაჩვენებელია. საჯარო რეესტრის მონაცემებით ყველაზე მეტი ტრანზაქცია თბილისში აღერიცხა. თებერვალში დედაქალაქში უძრავ ქონებაზე საკუთრების ცვლილების სულ 16,890 შემთხვევაა დაფიქსირებული. ეს 2018-თან შედარებით 8,3%-ით ნაკლებია. მეორე ადგილზე ბათუმია 4,018 შემთხვევით უძრავ ქონებაზე საკუთრების ჩანაწერის განახლება პირველადი რეგისტრაციის ფაქტით და ბათუმში წინა წელთან შედარებით ზრდა არის 3%-იანი. მესამე ადგილზე გარდაბანი არის 1811 ცვლილებით და ეს 2018 წლის იმავე პერიოდთან შედარებული მონაცემებით 18%-იან კლებას ნიშნავს. სახელმწიფო პროგრამის საწარმოო საქართველოში სასტუმრო ინდუსტრიის განვითარების კომპონენტის ახალი ბენეფიციარი ბაკურიანი ინი გახდა. 127 ნომრიანი სასტუმრო 2019 წლის ივლისში უნდა გაიხსნას. ის დაბა ბაკურიანში იქნება განთავსებული და პროექტის ინვესტიციის ჯამური მოცულობა 11,700,000 ლარს შეადგენს. თავდაპირველად 75 ადამიანის დასაქმებაა დაანონსებული. ბაკურიანი ინი სასტუმრობის ქსელის ნაწილია, რომელიც გარდა ამ კონკრეტული ერთი სასტუმროსი აერთიანებს თბილისში 202 ნომრიან ივერია ინს და გუდაურში 60 ნომრიან გუდაური ინ სასტუმროს, რომელიც 2016 წელს სწორედ ამავე პროგრამის აწარმოო საქართველოში ფარგლებშია გახსნილი. საქართველოს პრემიერი ზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ დვაბზურში ასფალტის ქარხანას ნიუროეთში იმყოფებოდა, რომელიც სახელმწიფო პროგრამის ამავე აწარმოო საქართველოში ფარგლებშია დაანონსებული. მთავრობის მეთაურმა საწარმოო პროცესის შესახებ ქარხნის ხელმძღვანელებისაგან დამატებითი ინფორმაცია სწორედ ადგილზე მიიღო. ქარხანაში, რომლის საინვესტიციო ღირებულებაც 10 მილიონი ლარია, 44 ადამიანია დასაქმებული. ნიუროეთის ასფალტ-ბეტონის ქარხანა კავკასიაში ერთ-ერთი გამორჩეული საწარმოა, რომელიც ევროპული სტანდარტების უახლესი გერმანული დანადგარებით არის აღჭურვილი და როგორც თავად მისი დამფუძნებლები ამბობენ, მსგავსი ტექნოლოგია რეგიონში არც ერთ ქარხანაში არ გამოიყენება.
გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ კუმიში კი თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი მეცხოველეობის ფერმა ნიბა 2008 სახელმწიფოს დახმარებით ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში აშენებული. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ გაავრცელა და იქვე აღნიშნულია, რომ ფერმის ასაშენებლად ჯამურად 1,54,000 ლარამდე ინვესტიცია განხორციელებული, საიდანაც 854,000 ლარი ბენეფიციარმა შეღავათიანი აგროკრედიტით მიიღო, ხოლო დანარჩენი თანხა საკუთარი დანაზოგი იყო. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროექტების მართვის სააგენტოს დირექტორის განცხადებით, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად ფერმის საწარმოო პროცესის შეფასებისას ნათქვამი არის, რომ ფერმა დღეში 3 ტონა რძეს აწარმოებს, პროდუქციის რეალიზაცია კი ადგილობრივ ბაზარზეა გათვლილი. ნიბა 2008-ში მუდმივად 5 ადგილობრივი მაცხოვრებელია დასაქმებული და სეზონურად მას კიდევ 10 ადამიანი ემატება. რაც შეეხება კოოპერატივების რეგისტრირების შემცირებასთან დაკავშირებულ ინფორმაციას, BMG-სთან განმარტება ამაზე გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა გააკეთა და ლევან დავითაშვილი ამბობს, რომ ათასობით კოოპერატივისათვის სტატუსის გაუქმების მიზეზი ფიქციური რეგისტრაციებია და რომ მნიშვნელოვანია სწორი სელექცია მოხდეს, ფიქტიური კოოპერატივების ყოფნას კი აზრი არ აქვს და მნიშვნელოვანია, რომ გათავისებული ჰქონდეს ყველა კოოპერატივის ხელმძღვანელს თუ რასთან დაკავშირებით აკეთებენ ისინი განაცხადს. პროცესი არ არის რთული გზაა გასავლელი, როდესაც ჩვენ კოოპერაციულ მეურნეობებს ჩამოვაყალიბებთ ქვეყანაში. ფერმა ქვეყანა მას ძალიან დიდი გზა გაიარა იმისთვის, რომ სასოფლო სამეურნეო კოოპერატივები ყოფილიყვნენ წარმატებულები. დღეს საქართველოში 1000-ზე მეტი კოოპერატივია, წარმოიდგინეთ, რომ ამდენივე კოოპერატივი ევროპის დიდ ქვეყნებში. ანუ რაოდენობა არ არის მნიშვნელოვანი, ამდენად დიდი იქნება მოცვა ფერმერების და ტერიტორიის და რამდენად გრადები იქნება კოოპერატივები. ანუ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სწორი სელექცია მოხდეს და კოოპერატივები გაძლიერდნენ, რომლებიც იარსებებენ და ფიქტიური კოოპერატივების ყოფნას კი რა თქმა უნდა აზრი არ აქვს, მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებს გათავისებული იქონեն. ზეთისხილი, ზეითუნის, ზეთის და საპნის მწარმოებელი კომპანია ჯეოლაევი პროდუქტს ადგილობრივი ფერმერებისგან ჩაიბარებს. კომპანიის დამფუძნებელი გიორგი სვანიძე ამბობს, რომ სეზონზე ზეთისხილი ადგილობრივი მწარმოებლებისგან უკვე შეიძინეს, თუმცა ამ პრაქტიკის სამომავლოდ კიდევ უფრო განვითარებას გეგმავენ. კომპანიის დამფუძნებელი ასევე აღნიშნავს, რომ სულ მალე ზეითუნის, ზეთის და საპნის ექსპორტი დუბაიში, ჩინეთში, რუსეთში, ბელორუსში, ჰოლანდიასა და შეერთებულ შტატებში განხორციელდება. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ჯეოლაევი ჯერ ისევ მოლაპარაკების რეჟიმში კონკრეტული საექსპორტო პროდუქტის მოცულობის დასახელება მას უჭირს. მნიშვნელოვანია, მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ახალი სტრატეგიული ქვედარგი სოფლის მეურნეობაში იქნება ზუსტად ზეთისხილის წარმოება. ჩვენ უკვე პირველი პრეცედენტები გვაქვს, პირველი მაგალითები. საქართველოს უკვე ამბიციური ნაბიჯებს ასწავს. ჩვენ საერთაშორისო დონეზე განაცხადეთ, რომ ახლა საქართველოს ზეთისხილის სოფლიო საბჭოს წევრი, ეს გაეროს დაკავშირებული ორგანიზაცია. ჩვენ წლის განმავლობაში ამ წევრობას დავასრულებთ და საერთაშორისო დონეზე საქართველოს ამ რუკაზეც გაჩნდება როგორც ზეთისხილის წარმოებელი და ხარისხის კულტურით მინდა გითხრათ, რომ ქართული ზეთისხილისგან წარმოებული ზეთი გამორჩეულად კარგია და ყველას ურჩევ, რომ ქართული პროდუქცია შეიძინოს. ლევან დავითაშვილი, ჩვენ წინანდალში ჩავწერეთ, რომელთა ამ ჩვენი ვიზიტის შესახებ ცოტა მოგვიერები კიდევ უფრო დეტალურად მოგიყვებით, მაგრამ იქამდე უნდა გითხრათ, რომ Silk Road ჯგუფის ინვესტიციები საქართველოს ეკონომიკაში მალე მილიარდს მიაღწევს. ჯგუფის დამფუძნებელმა გიორგი რამიშვილმა თავის გეგმებზე BMG-სთან ექსკლუზიურად სწორედ წინანდალში ისაუბრა. ჩვენ ჯგუფს დღევანდელი დღის მონაცემებით დაახლოებით ინვესტიცია გაკეთებული გვაქვს ზუსტად გვაქვს სადღაც 900 მილიონამდე ინვესტიცია ჩვენ გვაქვს პირდაპირ ინვესტიცია Silk Road საქართველოში. გაგეგმილი შემდეგი 2-3 წლის ჰორიზონტში, რაც უკვე არსებული პროექტებია. ეს არის ბათუმი რივიერა 350 მილიონი, კაპექსის ვიკნეტის დაახლოებით 100-150 მილიონი, ტელეგრაფის სასწავლო კიდე 70, ანუ ბევრად ვწდებით მილიარდ შემდეგი 2 წლის ეს არის ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. დარჩენი გაიქნება რომ შესაძლებელი იყო მისცემები. აკეთებს და ალბათ კიდევ უფრო მეც გააკეთებს. მე ესე მგონია. მადლობა. გიორგი რამიშვილის ეს კომენტარი ჩვენ Redison Collection-ის ოფიციალურ გახსნაზე ჩავწერეთ, სადაც Silk Road ჯგუფის დამფუძნებელმა წინანდალში განხორციელებული ინვესტიციის მოცულობაზე, შესრულებულ და დაგეგმილ პროექტებზეც ვრცლად ისაუბრა.
Redison collection-ი არის ყველაზე განსაკუთრებული სასახლეები Redisonis ბრენდში, Redisonების საერთოდ სოფლიოში და სულ არის რამოდენიმე და ყველა არის გადაკეთებული, ხოლო წინანდლის ჩვენი სასტუმრო არის თავიდანვე აშენებული როგორც Redison collection. იცით რომ ჭავჭავაძის ეს კარმიდამო ყოველთვის იყო ხარისხთან დაკავშირებული და ესეთი ხარისხის საერთაშორისო გლობალური ბრენდის ყოფნა უკვე კახეთში და წინანდალში და ეს არის Redison collection როგორც ვთქვი, ეს უკვე რავლის მაჩვენებელია. ამასთან ერთად აქ იქნება აქ იმდენი დიდი დარბაზებია, იმდენი ღვინის სადეგუსტაციო სივრცეებია, რაც ეყოფა ძალიან ბევრ, ესე ვთქვათ, ივენტს, ძალიან ბევრ ღონისძიებას და აქ ის ოთახები რაც აკრიბავს ჩვენ, ეს არ არის საკმარისი. უკვე იმდენ ხალხს უნდა ჩამოსვლა და ისეთ სერიოზულ ხალხს და ისეთი მოთხოვნა არის, რომ ჩვენ ეს ოთახები არ გვხნის. და შესაბამისად გარშემო თუ რაღაც არის, ყველაფერი უკვე თითქმის გაყიდულია. ახლა წინანდალში გაკეთებული კომენტარები ადგილზე, სადაც წლების წინ, სწორედ წინანდლის მამულებში საქართველოსთვის პირველად ბოთლში ღვინის ჩამოსხმის კულტურა გაჩნდა. 1841 წელს ალექსანდრეს მიერ ბოთლში პირველად ჩამოსხმული საფერავი დღეს კოლექციის ნაწილია, რომელიც კახეთში მდინარე კისისხევის მხარეს შემაღლებულ ადგილზე წინანდლის ისტორიულ მარანში ინახება. ისტორიული სასახლე და 12 ჰექტარზე გადაჭიმული ბაღი საქართველოს ისტორიაში თანამედროვეობის საწყისებს ბევრი მიმართულებით უკავშირდება. სხვათა შორის ალექსანდრე ჭავჭავაძე მემკვიდრეობით მიღებული მამული 1835 წელს სახაზინო ბანკისგან აღებული სესხით განაახლა. 800 მონეთის ნაწილი მამულის გაუმჯობესებას მოხმარდა, ნაწილი კი სასახლის მშენებლობას. ამ ისტორიის გათვალისწინებით და დამსახურებით წლების შემდეგ ბევრად მასშტაბური ინვესტიციით და კვლავ პირველობის პატივით პრემიუმ კლასის ბრენდი Redison collection-ი გაიხსნა. პირველი სტუმრების სასტუმრომ ჯერ კიდევ ოქტომბერში მიიღო 141 განსხვავებული გამორჩეული და უნიკალური სასტუმრო ოთახი Redison collection წინანდალში დღეიდან უკვე სტუმრებს ოფიციალურად ელოდება. სასტუმრო Redison collection წინანდლის მამული თითქმის სამთვიანი სატესტო რეჟიმის შემდეგ ოფიციალურად გაიხსნა. ღონისძიებას ბრენდის წარმომადგენლები, პარტნიორები და სპეციალურად მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. სტუმრებისთვის სასტუმროს პრეზენტაცია და მედია ბრიფინგი Redison collection წინანდლის მამულის გენერალურმა მენეჯერმა სტეფანი მეივიშმა საკუთარ თავზე აიღო და პრემიუმ კლასის ბრენდის შესახებ სრული ინფორმაცია ტურის ფარგლებში მიაწოდა. ეს ადგილი განსაკუთრებულია. წინანდალს თავისი ტრადიციები და უნიკალური ისტორია აქვს. პირველად თავადმა ალექსანდრე ჭავჭავაძემ ააშენა საზაფხულო სასახლე. აქ მუზეუმიც არის. ჩვენ კი Redison collection-ის ბრენდი დავამატეთ. ეს იყო იმთავითვე ადგილი მწერლებისთვის, პოეტებისთვის და ინოვატორებისთვის. აქაურობას ახალი სიცოცხლე შევძინეთ. აქ არ არის მხოლოდ გამორჩეული გარემო. ჩვენ ყავს განსაკუთრებული თანამშრომლები, გუნდი და სერვისებიც. ამიტომ კარგად გვესმის სტუმარ მასპინძლობაც. მედიატორი დასრულდა და გახსნის ცერემონიაც გეგმის მიხედვით შედგა, როგორც მოსალოდნელი იყო გახსნაზე სიტყვით, თავარი მასპინძელი სტეფან მეივიში გამოვიდა. პროექტის განხორციელება Silk Road ჯგუფს ეკუთვნის საპარტნიორო ფონდის ფინანსური მხარდაჭერით მათი თქმით. მნიშვნელოვანია ქვეყანაში რეგიონების განვითარება, ამიტომ ახალი სასტუმრო საქართველოში, ღვინის რეგიონში, კახეთში, კერძოდ კი წინანდალში გაიხსნა. Redison collection-ი არის ყველაზე განსაკუთრებული სასახლეები Redisonis ბრენდში, Redisonების საერთოდ სოფლიოში და სულ არის რამოდენიმე და ყველა არის გადაკეთებული, ხოლო წინანდლის ჩვენი სასტუმრო არის თავიდანვე აშენებული როგორც Redison collection. საქართველოს ჩვენთვის ყოველთვის იყო და არის მნიშვნელოვანი ლოკაცია. ამ ეტაპზე აქ სამი სასტუმრო გვაქვს: თბილისში, ბათუმსა და წინანდალში. 10 წელია აქ ვარ და კარგად ვიცნობთ ბაზარს, თავს კომფორტულად გრძნობთ. ამიტომაც ვფიქრობთ გაფართოებაზე და ახალ ინვესტიციებზე. პრემიუმ კლასის ბრენდი Redison collection-ის სასტუმროებისთვის მხოლოდ გამორჩეული ისტორიისა და მნიშვნელობის მქონე ადგილებს არჩევს. Redison-ის სტუმრებს განსაკუთრებულ და დაუწყა შთაბეჭდილებებს თავაზობს იმის გათვალისწინებით, რომ კახეთი საქართველოში ღვინის ისტორიული მხარეა. კომპლექსის სტუმრებს საშუალებას აძლევს მოინახულონ წინანდლის მამულის უნიკალური ვენახი და ისტორიული მარანი. სოფლიოში Redison-ი 13,000 სასტუმროთია წარმოდგენილი. Redison collection-ისთვის კი მხოლოდ განსაკუთრებული ადგილები ირჩევა. ამ ბრენდის სლოგანით შესაფერისია: კეთილი იყოს თქვენი მობრძანება განსაკუთრებულ გარემოში. როცა საქართველოში სასტუმროსთვის ადგილს ვარჩევდით, კახეთი ძალიან მოგვეწონა, რადგან აქ განსაკუთრებით იგრძნობა ტრადიციები და გამორჩეული ბუნებაა. ჩვენ ბევრს ვიმუშავებთ იმისთვის, რომ ეს რეგიონი წინ წამოვწიოთ. სასტუმრო ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმის სიახლოვეს მდებარეობს და გარშემორტყმულია
18 ჰექტარზე გაშენებული ისტორიული ბაღით. Radisson Collection-ი წინანდლის მამული სტუმრებს განსაკუთრებულ არჩევანს თავაზობს გასტრონომიული კუთხითაც. აქ ყველას შეუძლია დააგემოვნოს ფრანგული, საერთაშორისო და ქართული ტრადიციული სამზარეულო. Radisson Collection წინანდლის მამულის მენეჯმენტს Radisson-ის სასტუმროების ჯგუფი ახორციელებს. კახეთიდან უფრო დასავლეთით ვინაცვლებთ, იმერეთში კი კონკრეტულად ქუთაისში მაისის დასაწყისში საერთაშორისო ბიზნეს ფორუმი უნდა გაიმართოს. ევროკავშირის ინიციატივით ქალაქმა ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების გეგმა მერები ეკონომიკური ზრდისათვის სულ ცოტა ხნის წინ შეიმუშავა და სწორედ ამ გეგმით ქალაქში ეკონომიკური აქტივობისა და სამუშაო ადგილების ზრდისათვის 3 და 4 მაისს ქუთაისი ადგილობრივი თუ საერთაშორისო ბიზნესებისათვის მნიშვნელოვანი ცენტრი ხდება. სფეროები, რომლის დაფარვასაც ფორუმის ფარგლებში მისი ორგანიზატორები გეგმავენ და შეთავაზება, რომელიც ადგილობრივ მთავრობას ბიზნესისთვის ექნება. თავარ გზავნილებს გიორგი ჭიღვარია ქუთაისის მერი საქმიანი დილის ეთერიდან ფორუმამდე რამდენიმე კვირით ადრე გააჟღერებს. ფორუმთან დაკავშირებით ცოტა მოგვიანებით კიდევ ბევრი ინფორმაციას მოგეთქვით და არც თავად ფორუმი გამოგრჩება. თუმცა იქამდე მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. გეგმა, რომელიც ამ ფორუმს უკავშირდება, საკმაოდ შთამბეჭდავია, ის წარმომადგენლობითი არის და იმედი მაქვს, რომ ყველა სტუმარი, რომელსაც გასვლა გაქვთ, იქნება ქუთაისში თავმოყრილი, იმიტომ რომ როცა ვსაუბრობთ ერთიან ეკონომიკურ ხედვაზე, ბევრ სფეროს მოიცავს და ბევრი მიმართულებით არის დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთვისაც საინტერესო მუშაობა და მაინც რომელი მიმართულებებია, რომელიც ამ ფორუმის ფარგლებში თქვენთვის იქნება განსაკუთრებით საინტერესო და რა შეთავაზებები აქვს ქუთაისს თითოეული ამ სეგმენტის წარმომადგენელი ბიზნესისთვის თუ სახელმწიფოსათვის, რომელიც შეიძლება ერთგვარად გახდეს, თქვათ, პარტნიორი ამა თუ იმ ბიზნესისა თუ მოქალაქეების, რომელთვისაც უნდა გაჩნდეს დასაქმების ადგილი. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს, პირველ რიგში მადლობა მოწვევისათვის. უნდა აღვნიშნო, რომ ეკონომიკური განვითარების გეგმასთან დაკავშირებით ჩვენ პირველად თქვენ სტუდიაში ვისაუბრეთ. ეხლა უკვე მოცულობითი არის ეს დოკუმენტი. ეხლა უკვე რეალურ ნაბიჯებზე ვსაუბრობთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეკონომიკური განვითარების გეგმა, რომელიც ევროკავშირის ინიციატივით მერების ეკონომიკური ზრდისათვის ამ პროექტით გავაკეთეთ მაისში ეს პროგრამა განსაზღვრავს ითხოვს ზუსტად რომ აღნიშნული ტიპის ფორუმი გაგვეკეთებია ჩვენ ეს არის საერთაშორისო ბიზნეს ფორუმი საინტერესო სახელწოდებით ოქროს საწმისის ძიებაში ეს სახელწოდებაც უკავშირდება ქუთაისს მოგეხსენებათ ოქროს საწმისი ბრენდია ქუთაისსათვის და ასევე ოქროს საწმისი ასოცირდება ეკონომიკურ ძლიერებასთან ჩვენ გვჭირდება ეკონომიკურად ძლიერი ქალაქი საბოლოო ჯამში ვფიქრობთ რომ ქუთაისი უნდა იყოს კულტურული საგანმანათლებლო ცენტრი და სწორედ ისტორია გვაჩვენებს რომ კულტურული კერები სწორედ მაშინ იყო ძლიერი როდესაც ეკონომიკა გახლდათ ქვეყანაში ძლიერი ეს არ არის არც ერთი ფორუმით თქვა გადაწყვეტადი ეს არ არის არც ერთ დღეში ან თუნდაც ერთ თვეში გადაწყვეტადი ამ ფორუმის თქვენ ეს დოკუმენტი თქვით თქვენ ახსენეთ რომ რამდენიმე ხნის წინ არის მიღებული აი რა გეგმა დასახეთ იმისათვის რომ ამ დოკუმენტით გათვალისწინებული ძალიან ბევრი მიმართულება ის იქნება ტრანსპორტი, ტურიზმი, იგივე კულტურული ტურიზმი იქნება რაღაც სხვა სასტუმრო, აეროპორტი, სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს ქუთაისს ძალიან ბევრი მიმართულებით ის სატრანსპორტო ნაწილში ცენტრს წარმოადგენს დასავლეთ საქართველოს და არა მხოლოდ დასავლეთი საქართველოსთვის. აი რა გეგმა დასახეთ და ამ ფორუმამდე რა მოამზადეთ? ქუთაისი არის ლოჯისტიკური ცენტრი, კი ბატონო, დასავლეთში ის ფაქტურად გამონაწილებელია ცენტრალურ ადგილას მდებარეობს, გვაქვს აეროპორტი, რომლის რეაბილიტაციაც მიმდინარეობს ახლა და უკვე სამჯერ გაზრდილი ძალებით მოიმსახურება ის საზოგადოებასა და ტურისტულ ნაკადებს ასევე. ეს ფორუმი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ხელი შეუწყოთ ადგილობრივ ბიზნესს, წარმოვაჩინოთ მათი საქმიანობა. წერეთლის უნივერსიტეტის შენობაში იქნება 3-4 მაისს 80-მდე პავილიონი გვექნება, სადაც ბიზნესის წარმომადგენლებს ექნებათ საშუალება თავიანთი ნაშრომები და თავიანთი პროდუქცია გამოფინონ, ასევე იქნება პავილიონები ტურისტული სააგენტოებისათვის, რათა მათ ინფორმაცია მიაწოდონ უცხოელ ინვესტორებს და ბიზნესმენებს თავიანთი საქმიანობის შესახებ, ასევე იქნება გამოფენილი იმერეთის მასშტაბით, ეს არა მარტო ქუთაისი მონაწილეობს, არამედ მთლიანად იმერეთის მასშტაბით ავიღეთ, რადგან ქუთაისი იმერეთის ადმინისტრაციული ცენტრი გახლავთ, ანუ ბიზნესმენები წარმოდგენილი იქნებიან იმერეთიდანაც. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ მათ მიეცეთ საშუალება უცხოელ ინვესტორებთან ურთიერთობის წარმოაჩინონ თავიანთი პროდუქცია და ასე შემდეგ. ჩვენთან ქალაქში აშკარად წლების განმავლობაში ჩანს, რომ ტურიზმის მატება არის ტურისტების, ამიტომ ამ მიმართულებითაც აქტიურად მუშაობთ. ჩვენ წამოვწიეთ ათეული წლების წინანდელი პროექტი რიონის სანაპიროს განვითარების შესახებ, რომელიც მოიცავს
წითელი ხიდიდან ჯაჭვის ხიდამდე მე-19 საუკუნის სახლების რეაბილიტაციას ძალიან მალე ის უკვე დაიდება მისი პროექტირება ტენდერზე მუნიციპალური ფონდი ახორციელებს ამ ქალაქისათვის მნიშვნელოვან პროექტს გაცოცხლდება ის მე-19 საუკუნის დროინდელი სახლები რომელიც ქუთაისის ევროპულ სახეს აჩვენებს ასევე წამოვწიეთ გალერეის საკითხი ჩვენ გვაქვს გალერეა სადაც არის უნიკალური ნაშრომები რომელსაც გამოფენის საშუალება არ აქვს სივრცეების გამო ან თავისუფალი სივრცეები არ გვაქვს. ბევრი პროექტი აქვს ამასთან დაკავშირებით, მათთან ბევრჯერ გვისაუბრია, მათ შორის რა ეტაპზე არიან, რა მიზანი აქვთ, როგორ განვითარდება და ასე შემდეგ. თქვენ უცხოელი ინვესტორები ახსენეთ, რომელთათვისაც უნდა იყოს გარკვეული მიმართულებით შეთავაზებები გაკეთებული ადგილობრივი ბიზნესებისგან. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორი ტიპის ბიზნესი არის ადგილობრივი უცხოელი ინვესტორისათვის უფრო მეტად საინტერესო? ეს შეიძლება იყოს თუ არა სასტუმრო ბიზნესი, შეიძლება იყოს თუ არა თქვა სხვა რაიმე ტიპის ან მაგათ ქუთაისთან არის იგივე თავისუფალი ეკონომიკური ზონა. აი რა ტიპის ბიზნესებისათვის თქვენ წარმოგიდგენიათ ხსნით კარს უცხოელ ინვესტორებთან თანამშრომლობის შესაძლებლობა? საინტერესო არის როგორც სასტუმროების კუთხით, ასევე პროდუქციის კუთხით, ასევე პროდუქცია ჩვენთან იწარმოება სხვადასხვა მიმართულებით, ღვინო განსაკუთრებით, რომელიც აინტერესებთ უცხოელებს, ასევე სასტუმროები, როგორც აღნიშნეთ, ტურისტების რაოდენობა აშკარად იზრდება ყოველწლიურად 60-70%-ით მეტ ტურისტს ხებულობთ. მაგრამ ქუთაისი ვერ ახერხებს, რომ ადგილზე ტურისტები რამდენიმე დღით გააჩეროს, რომლებიც სწორედ ამიტომ საუბრობდით იმ მასშტაბურ პროექტებზე, რომლებიც საშუალებას მიცემს ტურისტს უკვე რამდენიმე დღე გაჩერდეს ჩვენთან, რადგან უფრო მეტად საინტერესო იყოს მათთვის ზუსტად რიონის სანაპიროს რეაბილიტაცია, ასევე ტრანსპორტი ვახსენეთ ჩვენ ეკონომიკური განვითარების გეგმისზე საუბრისას, ქალაქს არ აქვს მუნიციპალური ტრანსპორტი, ჩვენ აქტიურად მუშაობთ ამ საკითხზე, ძალიან მალე საბოლოოდ გადავჭრით და ვფიქრობთ, რომ 2020 წლისათვის შევძლებთ, რომ ქუთაისს კონდეს მუნიციპალური ტრანსპორტი, რომელიც ხშირად ახსენებთ და ტრანსპორტიც მიაყოლეთ და იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ რკინიგზაზე არ ყოველ შემთხვევაში ცენტრალური მთავრობიდან არ. მართლა თქვენ ხომ არ იცით, როდის იგეგმება რკინიგზასთან დაკავშირებით რაიმე კონკრეტული თარიღების დასახელება ან პროექტის შესახებ მეტი ინფორმაცია? ეს პროექტი ზუსტად თარიღს ვერ გეტყვით, მაგრამ აქტიური პროექტია, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ქალაქისათვის, ისე აეროპორტისათვის. ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ქუთაისის ლოჯისტიკური ცენტრი უნდა იყოს, ამიტომ რკინიგზა და აეროპორტი რა თქმა უნდა ერთმანეთთან თანხმობაში უნდა იყოს. და ვიდრე რკინიგზა იქნება თუ რა მარშრუტები აეროპორტთან მისასვლელად, რომ ხშირად ბევრი, მათ შორის ქართველი, რომელიც ქუთაისის აეროპორტით სარგებლობს და საზღვარგარეთ მიემგზავრება, გამოთქვამს პრეტენზიას, რომ აეროპორტთან მისასვლელად რაიმე კონკრეტული მარშრუტი ქუთაისის ცენტრიდან არ არსებობს. არის ეს მარშრუტები, თუმცა ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ მუნიციპალურ ტრანსპორტზე, ეს იქნება უკვე ზუსტად გაწერილი, ჩვენ იბიართან ვმუშაობთ ამ საკითხთან დაკავშირებით, იბიარი გვიკეთებს უფასო კვლევას, რომელიც დაახლოებით 500,000 ლარის ღირებულების არის, ამ კვლევაში ზუსტად იქნება მოცემული თუ რა დროს და სად და როგორ უნდა იმოძრაოს ამ ტრანსპორტმა, ასევე მინდა გავამატოთ, ტრანსპორტი აუცილებლად იქნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზეც გათვლილი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მუნიციპალური ტრანსპორტის შედეგად ჩვენ შევძლებთ ქალაქში სრულად მართოთ პროცესები, ანუ გვაქვს შემთხვევები, როდესაც ტრანსპორტი გვიან არ მუშაობს. და ქალაქისათვის ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ ჩვენ ქუთაისისათვის ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემები გადავჭერეთ, როგორც არის გარევაჭრობის დარეგულირება, ასევე აღნიშნული ტურისტული მიმართულებით პროექტები, რომელზეც ვისაუბრეთ, ტრანსპორტი, რაც აუცილებელია ქალაქისათვის. აღნიშნულ ფორუმზე, ეკონომიკური ფორუმით საერთაშორისო არ ყოფილა ქალაქ ქუთაისში, პირველად ვაკეთებთ ამას და ესე ძალიან მნიშვნელოვანია, გვინდა რომ ის ყოველწლიური იყოს, რათა უფრო მეტი და მეტი ინვესტორები მომიზიდოთ და ასევე პრეზენტაცია გვექნება საინვესტიციო პორტფელიოსი ზუსტად ამ ბიზნეს ფორუმზე, ანუ ჩვენ უფრო მეტად ვადვილებთ ბიზნესმენებსა და ინვესტორებს თუ სად უნდა გაკეთდეს ქუთაისში ინვესტიცია ეს ჩვენ საქმე პატარა პრეზენტაცია მოგვიწყოთ დაახლოებით 2 საათწუთიანი რა შედის ამ პორტფელში და რა შეთავაზებები გაქვთ? ამ პორტფელში შედის ადგილობრივი ისეთი ტერიტორიები და შენობა ნაგებობები, რომლის შესყიდვა შეუძლია ბიზნესის წარმომადგენლებს, ის შედეგადაც ისინი განახორციელებენ სასტუმროსა თუ სხვა ტიპის მშენებლობებს, რომელიც საბოლოო ჯამში გამოიყენებენ თავიანთი ბიზნესისათვის. შემიძლია ადგილებით ჩამოთვალო, ქალაქში ძალიან ბევრი საინტერესო ადგილი გვაქვს, ასევე მინდა ვისაუბრო გუმათის გესთან დაკავშირებით, სადაც შეიძლება საწყლოსნო ტურისტული კომპლექსის განვითარება. ამ თემებთან დაკავშირებით 2-3 წუთი ნამდვილად არ მეყოფა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი პოტენციალი აქვს. დღეს გაქვთ ამ ფორუმამდე რაიმე ტიპის მოლაპარაკება, რომელიმე ინვესტორთან თუ უფრო საერთაშორისო დონორულ ორგანიზაციებთან
მოწვეული ყავს სტუმრები, ასეულობით მოწვევა გვაქვს გაგზავნილი, ასევე ჩართული ყავს ამაში ჩვენი პარტნიორი მეგობარი ქალაქები, ამიტომ საკმაოდ ბევრ სტუმრებს ველოდებით, დადასტურებებიც მოსულია და ისინიც აქტიურ ინტერესს გამოხატავენ. ერთდროულად რამდენიმე პარალელური პანელი არის დაგეგმილი, მათ შორის მერების მუშაობასთან დაკავშირებით არის კონკრეტული მიმართულებით შეხვედრა და დისკუსია ამ ფორუმზე დაანონსებული. რა არის გამოწვევა თქვენთვის როგორც მერისთვის? საინტერესო არის, რომ იქნება რამდენიმე დარბაზში პარალელურად იქნება დისკუსიები და მსჯელობები ქალაქის ეკონომიკური განვითარების შესახებ, ტურიზმის შესახებ, ამ სხვადასხვა მიმართულებების შესახებ და სტუმრებს შეიძლება ჩაერთონ ამ დისკუსიებში თვითონაც აქტიურები იყვნენ მათი მიმართულებების მიხედვით. ჩვენი გამოწვევა დღეს რა არის პირველ რიგში ის, რომ ქალაქში არსებული ეს მნიშვნელოვანი პრობლემები, როგორც არის ტრანსპორტი, თუნდაც არის ბიზნესის და ეკონომიკის განვითარების მეტი ხელშეწყობა, ეს არის მთავარი გამოწვევები, რათა ქალაქი უფრო მეტად რა იგულისხმება ბიზნესი და ეკონომიკა? ეს ცოტა ისეთი ფრაზა არის, რომელიც ყველა შეუძლია სხვა თავისებურად გადათარგმნოს. ხო, თქვენ რა რისთვის მოგმართავენ, რა შეგიძლიათ რომ გააკეთოთ ამ ფორუმის მიღმაც და ამ ფორუმამდე და ფორუმის შემდეგაც? აი, რა საჭიროება დგას და ეს არის თუ რა ადგილზე გადაწყვეტადი პრობლემები? ჩვენ ვცდილობთ მივეხმაროთ ადგილობრივ ბიზნესმენებს, რომ ისინი გავიდნენ საერთაშორისო ასპარეზზე, დავაკავშიროთ ჩვენი ძალები გამოვიყენოთ იმაში, რომ უცხოელი ინვესტორებთან დავაკავშიროთ ისინი, ზუსტად ამიტომ კეთდება აღნიშნული ფორუმი, რომ ხელი შეუწყოთ მათ, მივცეთ იმის საშუალება, რომ გამოიტანონ უფრო დიდ არეალზე თავიანთი პროდუქცია. რამდენი ადგილობრივი ბიზნესმენი გეყოლებათ დაახლოებით? თუ აქაც ჯერ სარეგისტრაციო პროცედურები გრძელდება? მიმდინარეობს სარეგისტრაციო პროცესები, თუმცა 80-მდე პავილიონი იქნება, რომელშიც ორი ბიზნესის ჯგუფის წარმომადგენელი იქნება, განვითარება დაახლოებით 200-ზე მეტი უკვე არის. ამასთანავე, როგორც აღნიშნეთ, ტურისტული სააგენტოების სალკე იქნება, სადაც ისინი თავიანთ მომსახურეობის შეთავაზებებს გააცნობენ, გააცნობენ, იმიტომ რომ მათითაც საკმაოდ ტურისტული სააგენტოებითაც საკმაოდ ინტერესდებიან უცხოელები, უცხოელი ინვესტორები, რადგან ხედავენ, რომ აქტიური არის ქუთაისი უკვე ამ მიმართულებით. მე მგონი ძალიან საინტერესო ფორუმი უნდა იყოს და ბიზნეს მედიასათვის განსაკუთრებით საინტერესო არის, როდესაც ასე ორ დღეში თავმოყრა ხდება როგორც ადგილობრივი, ასე საერთაშორისო ინვესტორების და ყოველ შემთხვევაში ის ინფორმაცია, რაც მე მაქვს ამ ფორუმის თქვათ მონაწილეებთან დაკავშირებით, მნიშვნელოვანი თავშეყრის ადგილი გახდება ქუთაისის აგრარული სახელობის უნივერსიტეტი და მე წარმატებას გისურვებ და წარმატებას უსურვებ თითოეულ იმ ბიზნესს, რომელიც ერთგვარად შეეცდება, რომ კიდევ უფრო განვითარებისათვის მეტი პარტნიორი იპოვოს ამ ფორუმის ფარგლებში და მომავალში, რა თქმა უნდა, უკეთესი შედეგები მისცეს როგორც ქალაქს ეკონომიკური ზრდისათვის, ასე პირადი კეთილდღეობისათვის და ბიზნესის განვითარებისათვის. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. გიორგი ჭიღვარიას ქუთაისის მერს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. ახლა დრო ეს რომ გრძელვადიანი ამეთის პროგნოზს გადავხედოთ და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ამის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ტრენდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობს. ხშირ შემთხვევაში ამოდი განსაზღვრავს დღის განწყობას და მე ხარ რეკლამის დროსაც ამ უქმეების ჩვენიერ ამიძებს საუბრობთ. როგორც არ უნდა იყოს ყველაზე ზუსტ და სანდო მონაცემები საქმიან ეთერში, მათ შორის საქმიანი мотиваციის განსასაზღვრად პოზიტიურად წარმოდგენას ვცდილობთ ხოლმე ყოველდღე და ამამიც გვაწვდის გარემოს ეროვნული სააგენტო. კი ბატონო, დღის პროგნოზს, რომელსაც ყოველდღე ანალაპიაშვილი საქმიანობის ეთერში გასცნობ, გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის, რომლის მისაღებად და ჩვენ ასე ვთქვათ, ამ პროგნოზს უყიდულობდით. ახლა კი მთავრობის დადგენილებით და დადგენილებაში ცვლილებით გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ გაწეული მომსახურება ყოველთვის ხელმისაწვდომი იქნება, რაც ნიშნავს ეს და ის საფუძველზე ხდება ყოველთვის საჭირო ინფორმაცია ხელმისაწვდომი, რამაც ჭიტანავა გარემოს ეროვნული სააგენტოს ჰიდრომეტეოროლოგიის დეპარტამენტის უფროსი გვერდება საქმიანი დილაში. დილამშვიდობის ბატონო რამოზ, მადლობა გადაცემისთვის. რა ტიპის ინფორმაცია გახდა ხელმისაწვდომი დაინტერესებული მხარეებისთვის, მხოლოდ პროგნოზებს საუბრობთ თუ ყველა მონაცემზე, რომელსაც თქვენი დეპარტამენტი ამუშავებს? მოგახსენებთ, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა იმისთვის, რომ მე მგონი ძალიან ბევრ ადამიანს მივაწვდით ძალიან საინტერესო და მათთვის ასარგებლო ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რომ მნიშვნელოვანი ცვლილებები იქნა შეტანილი მთავრობის დადგენილებაში, რომელიც არეგულირებდა წვდომას სხვადასხვა მომხმარებლისა მეტეოროლოგიური და ჰიდროლოგიური მონაცემებისადმი. რამაც სერიოზულად გაართულა სიტუაცია, თვით ამ დადგენილების თავის დროზე მიღება გამოწვეული იყო იმით, რომ ბიუჯეტს ძალიან უჭირდა ჩვენი სამსახურის დაფინანსება და მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ მონაცემები გამختارიყო ფასიანი ფაქტურად ყველა მომხმარებლისთვის და მათ შორის ამ მომხმარებლებს შორის მოექცა ისეთი დაწესებულებები, როგორიცაა სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტები და სასწავლო დაწესებულებები. ამან შექმნა ისეთი სიტუაცია, რომ თვითონ სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტებს ფინანსური პრობლემების გამო არ ჰქონდათ საშუალება ეყიდათ ეს ინფორმაცია, მით უმეტეს სასწავლო დაწესებულებებს, სტუდენტებს, მეცნიერებს და ფაქტიურად ისინი იძულებული იყვნენ, რომ თავიანთი კვლევები ეწარმოებინათ ძველ მონაცემებზე დაყრდნობით, რომელიც საბჭოთა პერიოდში იყო გამოქვეყნებული და ბიბლიოთეკებში ცნობარების სახით არსებობს, მაგრამ დღეისათვის კლიმატის ცვლილების ფონზე სწორედ ბოლო 20-30 წლის განმავლობაში იმდენად იცვლება ძალიან ბევრი მონაცემი, რომ ის კვლევები, რომლებსაც აწარმოებდნენ დღემდე სამეცნიერო კვლევითი დაწესებულებები, ბუნებრივია იმ ხარისხის ვერ იქნება, როგორიც უნდა იყოს. მით უმეტეს ისეთი სამეცნიერო კვლევითი დაწესებულებები, რომელსაც პირდაპირ ჰიდრომეტეოროლოგიური პროფილის არიან, ასეთია ჰიდრომეტეოროლოგიის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი, რომელიც ამჟამად ტექნიკური უნივერსიტეტის დაქვემდებარებაშია, რომელიც თავის დროზე ქუხდა, ასე ვთქვათ, საბჭოთა პერიოდში მას არა მხოლოდ საქართველოს, არამედ ამიერკავკასიის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტის სახელი ქონდა და მოღვაწეობდნენ აქ ძალიან დიდი გამოჩენილი მეცნიერები, სპეციალისტები, ამჟამადაც არიან ეს ცნობილი მეცნიერები, მაგრამ განიცდიან სერიოზულ ინფორმაციულ შიმშილს. იგივე შეიძლება ითქვას გეოგრაფიის ინსტიტუტზე, გეოფიზიკის ინსტიტუტზე და წარმოვიდგინეთ, როცა სტუდენტი დაუშვათ დიპლომის დასაცავად მოდიოდა ჩვენთან, რომ მას მიეღო მონაცემები, ანალიზი გაეკეთებია ამ მონაცემებისთვის, ჩვენ არ გქონდა უფლება მათთვის ეს მასაც უწევდა გადახდა მათაც უწევდათ გადახდა და რამდენი კატეგორიის და რა ტიპის მონაცემებზე არის საუბარი? ეს არის თქვათ ამინდის პროგნოზის სტატისტიკა. ამინდის პროგნოზი არის ერთ-ერთი მიმართულება, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, მაგრამ როგორც წესი სამეცნიერო კვლევითი თუ სასწავლო მიზნებისთვის უფრო საუბარი არის მრავალწლიურ სტატისტიკურ მახასიათებლებზე. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდარი არქივი, ჩვენი სამსახური 170 წელზე მეტია, რაც არსებობს და დაგროვილია მთელი ეს მონაცემები, მილიარდობით ციფრთან გვაქვს საუბარი. საბჭოთა პერიოდში ეს მონაცემები იყო ქაღალდის მატარებელზე, ზღვა მასალა და სხვადასხვა დონორების და მათ შორის სახელმწიფო ბიუჯეტის დახმარებით ნელ-ნელა ჩვენ უკვე გადავყავს ეს ელექტრონულ ფორმატში და გვაქვს საკმაოდ გამართული მონაცემთა ბაზები. გარდა იმისა, რომ სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტებს და სასწავლო დაწესებულებებს უფასოდ მიეცემათ მომავალში ეს მონაცემები, პატარა პირობა იქ ჩადებული იმ პირობით, რომ ამ მონაცემებს ისინი არ გამოიყენებენ კომერციული მიზნებისთვის და არ გადასცემენ მესამე პირებს, ერთადერთი შეზღუდვა ეს არის. ნებისმიერ შეუძლია წამოთ მესამე პირის გადაცემა, მე მგონი აღარც ნება საჭირო. ხო, მაგრამ ერთი ვალდებულებაა კიდე ამ დადგენილებაში ჩადებული, რომ სამეცნიერო კვლევით დაწესებულებას, რომელსაც სამეცნიერო კვლევითი მიზნისთვის
საგამომცემლო წერილის საფუძველზე მიაქვს ჩვენთან ეს მონაცემები. შემდგომ კვლევის შედეგები თუ სააგენტო გამოხატავს ინტერესს ამ კვლევის მიმართ, უნდა დაუბრუნდეს სააგენტოს უფასოდ. ძალზე დიდი მნიშვნელობა შეიძინა ამ კვლევებმა განსაკუთრებით იმის გამო, რომ ბოლო პერიოდში საბჭოთა პერიოდთან შედარებით არსებითად შემცირებულია დაკვირვების პუნქტების რაოდენობა, გაიშვიათებულია, ასე ვთქვათ, ქვეყნის ტერიტორია დაკვირვებებით. ამავე დროს არიან ინვესტორები, განსაკუთრებით ენერგეტიკის დარგში, სოფლის მეურნეობის დარგში, რომლებიც ამა თუ იმ რეგიონში, ამა თუ იმ ლოკაციაზე უნდათ განახორციელონ ესა თუ ის განახლებადი ენერგიებისთან დაკავშირებით. ბევრი სხვა რამ და როცა ითხოვენ მონაცემს, იქ უკვე ინფორმაცია არ არის, უშუალოდ გაზომვები არ არის, სტატისტიკური მონაცემი არ არის და ერთადერთი გზა, რომ მათ მივცეთ რაღაც მეტნაკლებად დამაჯერებელი ინფორმაცია, ეს არის კვლევის შედეგად მიღებული ინტერპოლაციის, ექსტრაპოლაციის შედეგები. რა იმის რომ შემცირდა ამ გამზომვალების რაოდენობა? იცით რა, საბჭოთა პერიოდში ჩვენ ვიყავით საკავშირო დაქვემდებარების სისტემა და საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ერთი მხრივ ქვეყანამ დამოუკიდებლობა და ნანატრი რა მოხდა, მაგრამ ისეთი სამსახურები, რომლებიც იყო პირდაპირ საკავშირო დაქვემდებარების, ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩავარდა, იმიტომ რომ დაფინანსება, ტექნიკური უზრუნველყოფა, კადრების მომზადება ყველაფერი ცენტრალიზებულად მოდიოდა. ამავე დროს საბჭოთა პერიოდში ეს სამსახური იყო ნახევრად გასამხედროებული და არ იშურებდა საბჭოთა მთავრობა დაფინანსებას. იმ წლებში 80-იანი წლების შუა პერიოდში დაფინანსება შეადგენდა 8-10 მილიონ მანეთს იმ პერიოდში, რომელიც მსხვილობითი უნარობით, ამჟამად უნარიანობით თუ შევადარებთ, ამჟამად 30-40 მილიონი დოლარის ტოლფასია. იმიტომ რომ მაშინ დღეს რა ბიუჯეტი აქვს ბატონ რამაზ სააგენტოს და აი როდესაც საუბრობთ, რომ თქვა ჰიდრორესურსები გვაქვს ქვეყანაში ასათვისებელი და რამე კვლევა თუ არსებობს, რა ტიპის ჰიდრორესურსებს ფლობთ და რა არის ასათვისებელი, რა ათვისებული და შემდეგ ანუ ეს ჩატარებულია სულფასო. რა თქმა უნდა, ეს კვლევები მიმდინარეობს და არა მარტო ჩვენი ძალებით, ამჟამად ზუსტად ნორვეგიის წყლის ინსტიტუტი არის ასეთი, რომლებიც ახორციელებენ ჩვენთან პროექტს, დონორები არიან ფაქტიურად და ზუსტად სწავლობენ წყლის რესურსებს, მათ შორის მყინვარების მდგომარეობას, კლიმატის ცვლილების დამოკიდებულებას წყლის რესურსზე და ასე შემდეგ და ამავე კვლევებისთვის მათ ჭირდებათ მონაცემები, რომელშიც განიცდიან მნიშვნელოვან შიმშილს, ასე ვთქვათ, ამ მონაცემებისა. რამე არსებობს საუბარი ამ პერსპექტივა თუ არსებობს იმის რომ სახელმწიფოს მხრიდან იყოს დამატებითი ხარჯები მათ შორის გაწეული იმისათვის რომ ამ მონაცემების სრულყოფა ხდებოდეს დამატებითი სადგურების გაჩენით და დამატებითი ინფორმაციის რა ბიუჯეტს უყურებს და რა პერსპექტივას ხედავთ თქვენ იმ კომუნიკაციიდან გამომდინარე რომელიც თქვათ მთავრობის ცენტრალურ აპარატთან გააქვთ თუ შეიძლება რომ იგივე სამინისტროს მხრიდან იყოს დამატებითი ხარჯები გაწეული ან დონორ ორგანიზაციებთან თუ არის ამ თემაზე რაიმე ტიპის კომუნიკაცია. ბოლო პერიოდში, ბოლო წლებში მნიშვნელოვნად გაუმჯობესებულია ბიუჯეტის მხრიდან დაფინანსების მდგომარეობა, თუმცა ის ძალიან შორს არის იმისგან, რაც უნდა იყოს. აი შედარებისთვის გეტყვით, რომ ამჟამად ჰიდრომეტ მომსახურებისთვის სააგენტოს მასშტაბით იხარჯება დაახლოებით 2.5 მილიონი ლარი. და ფინეთის მეტეოროლოგიური სამსახურის ბიუჯეტი, წლიური ბიუჯეტი, მაშინ როცა შეიძლება მათ შედარებით უფრო მარტივია მათ ტერიტორიაზე ამ პროგნოზების და სხვადასხვა იმის კეთება სათანადო რელიეფის გამო, 65 მილიონი ევროა. აი წარმოიდგინეთ 65 მილიონი евро და აქ მილიონი ევროც არ არის. და მოთხოვნების თვითონ მომხმარებლის მხრიდან გნებავთ ზემდგომის მხრიდან გინდა ნებისმიერი ადამიანის ბოლო პროდუქტზე, პროგნოზის ხარისხზე, იმ სტატისტიკური ხარისხზე იგივეა როგორც თხოვენ ამერიკას, იაპონიას თუ ფინელს და თვითონ დაფინანსება არის ბევრად ნაკლები. და საბედნიეროდ კადრების ნაწილში შედარებით გაუმჯობესებულია მდგომარეობა ახალგაზრდა კადრების მოზიდვის თვალსაზრისით, ადრე საერთოდ შეუძლებელი იყო. ამჟამად თვითონ სააგენტოს ხელმძღვანელობა, სამინისტროს ხელმძღვანელობა, მთლიანად ქვეყნის პოლიტიკა არის ისეთი, რომ ნელ-ნელა მოხდეს მთლიანად ჩანაცვლება ახალგაზრდით არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ისეთი დარგია, რომელიც მოითხოვს მრავალწლიან გამოცდილებას. დავუშვათ სინოპტიკოსი რომ დადგეს, ნამდვილი სინოპტიკოსი ან კლიმატოლოგი, მას 10 წლები ჭირდება, იმიტომ რომ გამოცდილებაზეც არის ძალიან დამოკიდებული. ამიტომ რაღაც ბალანსი უნდა იყოს შენარჩუნებული და საბედნიეროდ ჩვენ ამჟამად უკვე დაწყებულია ძალიან მსხვილი პროექტი, რომელიც დააფინანსა კლიმატის მწვანე ფონდმა, რომელსაც ახორციელებს ქვეყანაში გაეროს განვითარების პროგრამა UNDP და გვაქვს კარგი გამოცდილება ამ UNDP-სთან თანამშრომლობისა, იმიტომ რომ ანალოგიური პროექტი რამდენიმე წლის წინ განხორციელდა, რომელიც ითვალისწინებს მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე მოწყობას სტიქიური ჰიდრომეტეოროლოგიური და ცალკეული სახასიათის გეოლოგიური მოვლენების შესახებ ადრეული გაფრთხილების გამართული სისტემის შესაქმნელად. ეს არის 32 მილიონიანი პროექტი.
რომლის მნიშვნელოვანი ნაწილი, დაახლოებით 30-40% მხოლოდ ჰიდრომეტეოროლოგიის დარგს მოხმარდება, ხდება შეძენა 140 სადამკვირვებლო პუნქტის, აი რაც თქვენ ბრძანეთ და ჩვენ დაახლოებით ამ 140 რო დაემატება არსებულს, თითქმის მიუახლოვდებით იმ ოდენობას სადგურ-საგუშაგოებისა, რომლებიც იყო საბჭოთა პერიოდში, თუმცა ჩვენი ქვეყნის რელიეფი იმდენად რთულია, რომ რაც მეტი იქნება, მით უკეთესია, შეიძლება 1000-იც იყოს საჭირო და ყველა ქვეყანა სულ უფრო და უფრო ზრდის ამ რაოდენობას, რომელიც აუმჯობესებს ერთის მხრივ პროგნოზების ხარისხს და მეორეს მხრივ სტატისტიკურ მონაცემებს ხდის უფრო სრულყოფილს და შემდგომ უკვე საქმიანობისთვის, ნებისმიერი სამეურნეო საქმიანობისთვის ეს არის ძალიან ეფექტური. არსებობს ესეთი მსოფლიო ბანკის დამოუკიდებელი ექსპერტები დაიქირავა მან და კვლევა მთელ მსოფლიოში, რამდენად ეფექტურია ეს სამსახურები ეკონომიკური თვალსაზრისით და დადგინდა, რომ 1-10-თან 1-8-თან არის კოეფიციენტი. ჩადებრა ამ სამსახურში რაღაცა n თანხას, ყოველწლიურად მოიგებ 10 n თანხას. ხასვითონ საზარისერის სასარგებლო რომ არაფერი ვთქვათ ადამიანთა ჯანმრთელობაზე ამ ციცოცხლის უსაფრთხოებაზე ცალსახად მნიშვნელოვანი ინფორმაცია რომელიც კარგია რომ უკვე ახალ გაგაწყობლებით რაც გვაქვს იმის ხელმისაწვდომობა ასე ფართოდ არის შესაძლებელი. კი, ნამდვილად მეც მივესალმები, ჩვენ ცოტა შემოსავალი მოგვაკდება, მაგრამ სამაგიეროდ დაახლოებით რა მოცულობის შემოსავალი დაგაკავდებათ. ეს იყო რაც გითხარით იმ თანხის ალბათ 20%, 15-20%. ხო, იმედია რომ რაღაცა დაკომპენსირდება, ალბათ ბიუჯეტთანაც დაფინანსებისთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დაამშოვანი სფეროა მართლაც ქვეყნის მithumedes მსოფლიო ბანკის კვლევა, რომელიც არის ეკონომიკური ასეთი ამონაგები თუ აქვს ხა რაღაც 1-8-ს პირდაპირ მოგება აქვს იცით აი პირდაპირ მოხმარებელს შეიძლება თავის გადახდის უნარობის გამო ვერ გადაიხადოს ის რაც ღირს და არც იხდია მსოფლიოში ამას მსოფლიო პრაქტიკაში არსად არ არის ჰიდრომეტეოროლოგიური სამსახური თვითდაფინანსებაზე ყველგან სახელმწიფო ბიუჯეტია საბაზო მაჩვენებლით 80%-ით მაინც 70-80-ით ფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტით ამავე დროს მათ აქვთ უფლება დამატებითი შემოსავლების რომელიც ასევე 15-20% შეადგენს მთლიანი ბიუჯეტი. მე შემოსავალს გისურვებს წარმატებებს თან ერთად რა თქმა უნდა ყველა იმ შესაძლებლობის თქვათ გამოყენებას რომელიც ამ მიმართულებით თქვენ სააგენტოს გააჩნია. რამე ითანავს გარემოს ეროვნული სააგენტოს ჰიდრომეტეოროლოგიის დეპარტამენტის უფროს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ამ წუთებში კი ექსპო ჯორჯიაში საქართველოს სოფლის განვითარებისა და ამ სფეროში ეროვნული პოლიტიკის ჩამოყალიბების შესახებ საერთაშორისო კონფერენცია მიმდინარეობს. ამ კონფერენციას სოფლის განვითარების პოლიტიკა 2020+ ქვია. ევროპული პრაქტიკის დანერგვა საქართველოში. ევროკავშირის წევრი ქვეყნებისა და საქართველოს წარმომადგენლები ესწრებიან კონფერენციას. ახლა დეტალებით უკვე თათია ჩაფიშაძე უნდა შემოგვიერთდეს სტუმართან ერთად. თათია დილომშვიდობისა რა ხდება კონფერენციაზე? დილამშვიდობის ანა მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიახ, ამ წუთებში საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში სოფლის მეურნეობის განვითარებისა და ამ სფეროში ეროვნული სტრატეგიის შემუშავების შესახებ კონფერენცია მიმდინარეობს. კონფერენციის ორგანიზატორი და მასპინძელი საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროა. დღევანდელი ღონისძიება კი ევროკავშირის მხარდაჭერით და პროგრამა UNDP-სთან თანამშრომლობით ერთობლივად ხორციელდება. დღევანდელ შეხვედრას ესწრებიან ექსპერტები და ასევე ამ სფეროს წარმომადგენლები. დღეს ექსპო ჯორჯიაში იმყოფებოდა ასევე საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილიც, რომელმაც ისაუბრა სოფლის მეურნეობის განვითარებაზე და იმ მნიშვნელობაზე, რაც მას ქართული ეკონომიკისთვის გააჩნია. უფრო მეტ დეტალს დღევანდელი მიზნებისა და კონფერენციის შესახებ უკვე ვისაუბრებთ ლევან დავითაშვილთან, მინისტრი იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი დილის სტუმარი, რომ გითხრათ დღევანდელი ღონისძიების მიზანი, რას ემსახურება ეს ყველაფერი და ის თანამშრომლობა, რაც ევროკავშირთან ამდენი წელია ხორციელდება, რა შედეგს იძლევა. კი ბატონო, ჩვენ დღეს განვიხილავთ 2017-2018 წლების შესრულებას იმ სტრატეგიის, რომელიც ქვეყანამ მიიღო 2017 წელს. პირველი სტრატეგია სოფლის განვითარების საქართველოს მიიღო 2017 წელს, იცით საქართველოს მთავრობამ დაამტკიცა. დღეს ჩვენ ვსჯელობთ ახალი სტრატეგიის დოკუმენტის შემუშავებაზე, ძირითად სტრატეგიულ მიმართულებაზე. ეს იქნება მთავარი პოლიტიკის დოკუმენტი 2020 წლიდან, იმიტომ რომ სტრატეგია, რომელიც ჩვენ დავამტკიცეთ 17-ში იყო 2020 წლამდე, 2020-დან 27 წლამდე ჩვენ გვექნება უფრო გრძელვადიანი კაფიო სტრატეგია, სადაც ის გამოცდილება, რომელიც ამ წლებში დავიღალდა, იქნება ასახული და განისაზღვრება პრიორიტეტები, რომელიც ქვეყანას გააჩნია ამ პერიოდში. სტრატეგია, რა თქმა უნდა, ითვალისწინებს იმ პრიორიტეტებს, რომელიც მათ შორის ევროკავშირს გააჩნია, იმ გამოცდილებას, რომელიც ევროკავშირს გააჩნია, თანხმდროში იქნება ევროპული განვითარების ძირითად მიმართულებებთან და გაეროს მდგრადი განვითარების მიზნების ძირითადი პრინციპების ადაპტაცია ქვეყნის ეროვნულ დონეზე არის ზუსტად ამ
სტრატეგიაში მოცემული. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ასეთი კონფერენცია შედგეს, სადაც ყველა დაინტერესებული მხარე, ექსპერტი, მათ შორის სახელმწიფო უწყებები მიიღებენ მონაწილეობას, იმიტომ რომ კაფიოდ, მკაცრად განისაზღვროს თითოეული უწყების როლი, სად არის მოხდეს დემარკაცია ფუნქციების და იყოს მაღალ დონეზე კოორდინირებული საქმიანობები სხვადასხვა უწყების, რომელიც სოფლად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას გულისხმობს. არის მთავარი გამოწვევა ტოლევან დღესდღეობით, რაც არსებობს და ამენწლიანი პირველად დოკუმენტის შემდეგ მეორე ეტაპზე რა იქნება მთავარი ჩადებული? კი, როგორც საქართველოში, ისე ძალიან ბევრ ქვეყანაში და მათ შორის აღმოსავლეთ ევროპის ბევრ ქვეყანაში ცხოვრების დონე სამწუხაროდ სოფელში და ქალაქში მნიშვნელოვნად განსხვავდება. ანუ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა უმჯობესდება, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ეს ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობესდეს თანაბრად ყველასთვის. ჩვენი განვითარება, ჩვენი ზრდა იყოს ინკლუზიური და მოიცავდეს მათ შორის სოფლად ცხოვრების მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას. იცით რომ საკმაოდ დიდი ჩამორჩენაა ქალაქში ცხოვრების დონესა და სოფლად ცხოვრების დონეს შორის საკმაოდ დიდი განსხვავება უბრალოდ და ჩვენ ზუსტად ამ განსხვავების აღმოფხვრაზე გვინდა რომ ვიმუშაოთ, როგორ ეს არის ძირითადი სტრატეგიული მიზნებით განსაზღვრული, ეს გულისხმობს სოფლად ალტერნატიული ეკონომიკური საქმიანობების გაჩენას და წახალისებას, ეს არ უკავშირდება მხოლოდ სოფლის მეურნეობას, თუმცა სოფლის მეურნეობა შეასრულებს მთავარ როლს, მაგრამ სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებული სხვა დარგები, როგორც არის სოფლის მეურნეობის პროდუქტების გადამუშავება, შენახვა, მარკეტინგი, მიწოდება, აგროტურიზმი, ბუნებრივი რესურსების მდგრადი გამოყენება და ასე შემდეგ, იქნება ასევე სტრატეგიის ძირითადი მიმართულებები და ის ნაწილი, რომელიც ზუსტად იმამოცანას იმ გამოწვევას, რომ ჩვენ სოფლად ცხოვრების დონე ავწიოთ და ეკონომიკური შესაძლებლობები გავაუმჯობესოთ და საცხოვრებელი პირობები გავაუმჯობესოთ, ამას გარკვეულწილად აი ამ სტრატეგიის განხორციელებით უფასოდ. და მოკლედ რომ გითხრათ, გათვლებით როგორია, რამდენად შეიძლება გაიზარდოს სოფლის მეურნეობის წილი მთლიან ეკონომიკაში და ეს წლიდან წლამდე თუ არის რაიმე გაანგარიშება? აქ არანაირად არ კეთდება აქცენტი, რომ სოფლის მეურნეობის წილი მთლიან ეკონომიკაში გაიზარდოს. პირიქით ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ფართო სხვადასხვა შესაძლებლობა გავაჩინოთ სოფლად იმისთვის, რომ ეკონომიკური შესაძლებლობა სოფლად და ცხოვრების დონე გაუმჯობესდეს, მოსახლეობის საცხოვრებელი პირობები გაუმჯობესდეს და ასე შემდეგ. ასე რომ თვითმიზანი სოფლის მეურნეობის ეკონომიკაში მაღალი წილი არ არის, არც ერთ ქვეყანაში არ არის ასეთი მაღალი, როგორც საქართველოშია. განვითარებულ ქვეყნებზე ვსაუბრობ, თორე არის ქვეყნები, სადაც კიდევ უფრო მაღალია. აქ მნიშვნელოვანია, რომ თვითონ გამოშვება, თვითონ პროდუქტიულობა იყოს მეტი სოფლის მეურნეობის, მაგრამ სოფლის მეურნეობამ განისაზღვრება, სოფლის მეურნეობა განიხილება არა როგორც ცალკე მდგომი კონკრეტული დარგი, არამედ ნაწილი ეკონომიკისა, რომელიც ხელს უწყობს მათ შორის სხვადასხვა ეკონომიკური საქმიანობების განვითარებას, როგორც აღნიშნეთ, გადამუშავება, შენახვა და სხვადასხვა საქმიანობები, რომელიც დამატებით ღირებულებას შექმნის სოფლად. ძალიან დიდი მადლობა. მე ჩვენს მაყურებელს ვეთქვი, რომ ამ წუთებში ექსპო ჯორჯიაში მიმდინარეობს კონფერენცია და ასევე ინფორმაციისთვის დავამატებ, რომ ევროკავშირის მხარდაჭერით სოფლის პროგრამების მიმართულებით მუშაობა 2013 წლიდან მიმდინარეობს. კერძოდ 2013 წლიდან დღემდე ემპარტის ფარგლებში ჯამური ბიუჯეტი შეადგენს 179.5 მილიონ ევროს. მადლობა თათია ჩოქჩაძეს და ლევან დავითაშვილს ჩართვისთვის. ჩვენ განვაგრძობთ საქმიან დილას. ბოლო დროს ექსპერტები სულ უფრო ხშირად საუბრობენ ჩინეთისა და ამერიკის სავაჭრო ომის ეფექტებზე, რომელიც ორივე ქვეყნის ეკონომიკას აზარალებს. ჩინეთის მთლიანი შიდა პროდუქტი შემცირდა, ხოლო ამერიკის შეერთებულ შტატებში ექსპერტები საუბრობენ ეკონომიკური ზრდის შენელების ტენდენციაზე. ანუკა ჯოხაძე დღეს მოგვიყვება იმ დარგებზე, რომლებზეც ამ ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ომი უარყოფითად აისახება. ანუკა დილამშვიდობის. ბექადილა მშვიდობისა. ერთ-ერთი დარგი, რომელიც ჩინეთსა და ამერიკას შორის სავაჭრო ომის შედეგად დაზარალდება, მანქანათმშენებლობაა. 2018 წელს ჩინეთმა იმ მანქანებზე, რომლებიც ამერიკის შეერთებულ შტატებში იწარმოება, ტარიფები 15%-დან 40%-მდე გაზარდა. რამაც ამერიკაში წარმოებული მანქანების გაყიდვები ჩინეთში მკვეთრად შეამცირა. ისეთი მანქანების მწარმოებელი კომპანიები, როგორებიცაა მაგალითად Tesla, უკვე გრძნობენ ტარიფების გაზრდით გამოწვეულ უარყოფით ეფექტებს. კომპანია იძულებული გახდა S და X მოდელებზე ფასი გაეზარდა. ექსპერტები იმასაც იმედოვნებენ, რომ ტარიფების ზრდა უარყოფითად Ford-ზეც აისახება, რომელიც ჩინეთის ბაზარზე მასშტაბურად არის წარმოდგენილი. მანქანათმშენებლობის დარგთან ერთად დაზარალდნენ ტელეკომუნიკაციებისა და ტექნოლოგიების სფეროში მომუშავე კომპანიებიც. სმარტფონების მწარმოებელმა კომპანია Huawei-მ Apple-თან მწვავე კონკურენცია სავაჭრო ომის დაწყებამდე ბევრად ადრე დაიწყო. გასულ წელს Huawei-ის ფინანსური დირექტორი კანადაში დააკავეს, მიზეზად კი სანქციებისგან თავის არიდება იყო.
ამაზე პასუხად კი ჩინეთმა Apple-ს კომპანია Qualcomm-ის საშუალებით ურჩილა. Qualcomm-მა ეს საქმე მოიგო და ჩინეთში Apple-ის რამდენიმე smartphone-ის გაყიდვის აკრძალვაც მოითხოვა. ანუკა, რა იყო მთავარი მიზეზი, რის გამოც Qualcomm-მა Apple-ს მსგავსი მოთხოვნა წაუყენა, როგორ ხსნიდნენ ამას მაშინ კომპანიაში? ბექა Qualcomm-ი ამტკიცებდა, რომ Apple-ის მობილური ტელეფონების მათ მიერ დაპატენტებულ ფუნქციებს იყენებდა. მაგალითად, ისეთებს, როგორებიცაა ფოტოს რედაქტირება და სენსორული მართვა. დაზარალდა ასევე სოფლის მეურნეობის პროდუქტების წარმოებაც, რომლებიც ექსპორტზე ამერიკის შეერთებული შტატებიდან ჩინეთზე გადის. მარცვლეული, ხილი და სხვადასხვა მცენარეების თესლები სამი ყველაზე მნიშვნელოვანი პროდუქტია, რომელიც ყველაზე დიდი რაოდენობით მიეწოდება ჩინეთს ამერიკიდან. 2017 წელს ამ მიმართულებით ამერიკამ ჩინეთის ბაზარზე 13 მილიარდი ამერიკული დოლარის ექსპორტი განახორციელა. სავაჭრო ომის შემდეგ განსაკუთრებულად დაზარალდა სოიუს მიმართულებაც. ჩინეთი მსოფლიოში სოიუს უმსხვილეს იმპორტიორად მიიჩნევა, რომელსაც ეს პროდუქტი ამერიკიდან შემოაქვს. გასულ წელს კი ჩინეთმა ამერიკიდან ამ პროდუქტის შემოტანაზე დამატებითი ტარიფები შემოიღო, რაც ამერიკელ ფერმერებს მძიმე ტვირთად დააწვა. მათ დიდი რაოდენობის სოიუს გაყიდვა ვეღარ შეძლეს. რისკებზე და ნეგატიურ ეფექტებზე უკვე საუბრობენ საფინანსო კომპანიებიც. Tax Foundation-ის ანალიზის თანახმად დაწესებული ტარიფები ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის და ხელფასების შემცირებას გამოიწვევს. როგორ პასუხობენ ამ გამოწვევებს ამერიკის საინვესტიციო კომპანიები? ბექა ამ პროგნოზებზე დაყრდნობით საინვესტიციო კომპანიებმა ამერიკული აქტივების შემცირება და ახალი შესაძლებლობების ძიება სხვა ქვეყნებში უკვე დაიწყეს. და ბოლოს მასობრივი მოხმარების პროდუქტების მწარმოებელი კომპანიებიც უკვე ნეგატიურად გრძნობენ ორ ქვეყანას შორის გაჩაღებულ სავაჭრო ომს. შემოღებულმა ტარიფებმა ჩინეთის გარკვეულ პროდუქტებზე გავლენა უკვე იქონია. ექსპერტები უკვე საუბრობენ ამ სექტორში საკრედიტო რისკის ზრდაზე. ტარიფები უარყოფითად აისახა ჩინეთის უძრავი ქონების მიმართულებაზე, სადაც ბოლო 2 წლის ზრდის შემდეგ ახლა უკვე შემცირებას პროგნოზირებენ. საინვესტიციო კომპანიების მსგავსად დეველოპერებმა უკვე დაიწყეს ახალი შესაძლებლობების ძიება სხვა ქვეყნებში. ეს რაც შეეხება ჩინეთს. სხვა კომპანიების სირთულეებს ამერიკაშიც ხვდებიან. მაგალითად, კომპანია Nike-მა უკვე დაიწყო აზიაში იაფი მუშახელის ძიება. ვიეტნამი ის ადგილია, სადაც სპორტული ფეხსაცმელი იწარმოება. უფრო მეტიც ამ მიმართულებით მომუშავე ბრენდების ნახევარი თავის პროდუქციას სწორედ აქ აწარმოებს. ტარიფების ზრდა კი ამერიკულ ბრენდებს ვიეტნამში სპორტული ფეხსაცმელის წარმოებას გაუწირებს, რაც საბოლოო ჯამში წარმოებული ფეხსაცმელების რაოდენობის შემცირებამდე მიგვიყვანს. მადლობა ანუკა ჯოხაძეს. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით საინტერესო თემით და სტუმრებით, ასე რომ დაგველოდეთ დროებით. რკინის სამშენებლო მასალების მწარმოებელ კომპანია ფოლადის სახლის თავისი მომხმარებლებისათვის სიახლე აქვს. კომპანიამ უკვე არსებულ 200 სახეობის პროდუქციას სახურავების წარმოებაც დაამატა და ფოლადის სახლის რამდენიმე დღის წინ საქმიანი დილის გადამღები ჯგუფიც ესტუმრა. ერთხელ უნდა მოვიკითხეთ ეს სიახლეები, რომელსაც ანუკა ჯოხაძის სიუჟეტიდან შევიწყობთ, აი თუ კი რამ დაგვრჩა დეტალი შემდეგ უკვე თქვენთვის მოსაყოლი, ამას სტუმართან ერთად მოგიყვებით, ჯერ სიუჟეტი ვნახოთ. 5000-ზე მეტი კმაყოფილი კლიენტი, 61 გუნდის წევრი, 200 პროდუქტი და 60-ზე მეტი საერთაშორისო და ადგილობრივი მომწოდებელი კომპანია. ასეთია ფოლადის სახლის სტატისტიკური მონაცემები. კომპანია ქართულ ბაზარზე პირველად 2014 წელს 20 წლიანი გამოცდილებით გამოჩნდა. ადგილობრივ მომხმარებლებს რკინის სამშენებლო მასალების ფართო ასორტიმენტი შესთავაზა. დღეს კი უკვე თავად დაიწყო სახურავის სისტემების წარმოება. ფოლადის სახლი უკვე თითქმის 20 წელია სამშენებლო მასალების სექტორში საქმიანობს. აქამდე კომპანიის მთავარ საქმიანობის სფეროს წარმოადგენდა სამშენებლო მასალის იმპორტი და რეალიზაცია ადგილობრივ ბაზარზე. დღემდე ფოლადის სახლი მომხმარებელს თავაზობდა ლითონის სამშენებლო პროდუქციას, როგორიცაა არმატურა, გლინულა, სტრუქტურული რკინა და ამ შემდეგ საყალბე მასალები და სამშენებლო წვრილმანი. 2019 წლიდან კი ამ მიმართულებას დაემატა სახურავის სისტემების წარმოებას. დაისახეს მიზანი, შეიძინეს მანქანადანადგარები და გადაამზადეს თანამშრომლები. დღეს კი მომხმარებელს ყველანაირი შეფერხების გარეშე რამდენიმე ფერისა და სახეობის სახურავის შეკვეთა დისტანციურად შეუძლია, რაც მათ დროისა და ენერგიის დაზოგვაში ეხმარება. ეს კი დასტურია იმისა, რომ ფოლადის სახლის მუშაობის პრინციპი მომხმარებლის მოთხოვნაზე ორიენტირებულ და ინდივიდუალურ მიდგომას ემყარება. ამ ეტაპზე დამონტაჟებულია 3 დანადგარი, რომლის საშუალებითაც მზადდება პროფნასტილისა და მეტალოქრომიტის
სახურავები მომხმარებელს შეუძლია აირჩიოს როგორც მასალის სისქე, ასევე ფერი და სტრუქტურაც. ჩვენ ასევე მომხმარებელს თავაზობთ შერჩეული სახურავის სასურველ ზომებზე დაჭრასა და მიწოდებას, ასევე თანამშრომლობთ ნედლეულის მწარმოებელ წამყვან კომპანიებთან ევროპისა და აზიის ქვეყნებში. შესაბამისად, მასალა სრულად შესაბამისობაშია მსოფლიოში დადგენილ სტანდარტებსა და მოთხოვნებთან. როგორც ფოლადის სახლში გვეუბნებიან, სახურავის წარმოების ხაზის განვითარების მიზნით უახლოეს პერიოდში საწარმოში არსებულ 3 დანადგარს კიდევ 4 დაემატება, რაც პროდუქციის გამოშვების წარმადობას გაზრდის, ხოლო სახურავების ასორტიმენტს უფრო მრავალფეროვანს გახდის. მადლობა ანუკა სიუჟეტისთვის. ფოლადის სახლის სიახლეებზე ინფორმაციას სტუმრის დახმარებით შევავსებთ. ნანა ინდუაშვილი, ფოლადის სახლის გაყიდვების დირექტორი გვერდება საქმიან ეთერში. დილამშვიდობის გავუწევთ ნანა, მადლობა ჩვენს გადაცემაში მომბრძანებისთვის. ჯერ ახსნათ ფოლადის სახურავი რა გამორჩეული მნიშვნელობის არის, რა განსხვავებული თვისებები აქვს და რატომ არის თქვენთვის საინტერესო ამ ახალი პროდუქტის დამატება ისედაც ვრცელ ასორტიმენტში, რომელიც თქვენ ამ დრომდე გქონდათ? ნამდვილად, როგორც სიუჟეტში ახსენა ჩემო კოლეგამ, საკმაოდ ფართო ასორტიმენტი გვაქვს რკინის სამშენებლო მასალის, დაწყებული თვითონ რკინის მასალა, როგორც არის არმატურა, გლინულა, სხვადასხვა პროფილური რკინა და ასე შემდეგ. თუმცა, გამომდინარე იქიდან, რომ კომპანიას აქვს მიზანი, ქონდათ დღესაც აქვს მიზანი, რომ მომხმარებელს, რომელსაც კავშირი აქვს ზოგადად მშენებლობასთან და გადაწყვეტა შეიძინოს გარკვეული ტიპის მასალა, ეს მოახერხოს მხოლოდ ერთ სივრცეში. თუ ვინმემ გადაწყვიტა, რომ უნდა ააშენოს სახლი, მოვიდეს ფოლადის სახლი და ყველაფერი იყიდოს. დღეს ეს სურვილი რა ეტაპამდე შეუძლია დაიკმაყოფილოს? კი, ეს ხდება ეტაპობრივად. დღეს უკვე ჩაიშვა სახურავი წარმოებაში, ეს ბოლო ეტაპი, ასე ვთქვათ, მშენებლობის, რომელთაც სრულდება და ხდება გადახურვა და არის კიდევ თბოსაიზოლაციო მასალა, რომელიც იგეგმება, რომ ასევე კონდეს ფოლადის სახლს და რაზეც ახლა მიმდინარეობს მუშაობა და მიმდინარეობს მოლაპარაკება მწარმოებლებთან და ეს მასალაც ასევე შემოვა და კიდევ ერთი დამატებითი სახეობა იქნება, რაც ჩაეშვება ნომენკლატურაში. რამდენად შეიძლება რომ გაიზარდოს, ასე ვთქვათ, წარმოების მოცულობა სახურავის მიმართულებით, ეს თუ არის გეგმაში და ასორტიმენტიც, ასე ვთქვათ, თუ არის ზრდადი, რა ტიპის დანადგარები აქვს კომპანიის შეძენილი და კადრები თუ ყავს გადამზადებული, თუ მიდის კიდევ პროცესი. მიდის პროცესი და რა თქმა უნდა გეგმაშია რომ გაიზარდოს სახურავების სახეობები, გაიზარდოს ის ზომები, რაც აუცილებელია რომ კონდეს, გაიზარდოს ფერები თვითონ სახურავის და სტილიც. ეხლა გვაქვს პროფნა სტილის, ანუ პროფილური ფენილი და გვაქვს მეტალოგრამიდი. რა თქმა უნდა არის გეგმაში რომ მოხდეს კიდევ უფრო მეტი კადრის გადამზადება და მოხმარება ამ მიმართულებით. და წარმადობის თქვათ ზრდის შემთხვევაში, საჭიროების შემთხვევაში თქვენ ტექნიკურად ისახავთ უზრუნველყოფით, რომ ამას თქვათ არსებული ტექნიკით გაზრდას მოახერხებთ. ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ კიდევ ახალი დანადგარები დავამატოთ. დღესდღეობით რაც მუშაობს, ეს არის მხოლოდ 3 დანადგარი და გეგმაში 4 შეძენა. 3 ათვისებულია, 4 შეძენა გეგმაში და საბოლოო ჯამში არა, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით 7 იქნება. სიუჟეტში თქვენი კოლეგა ამბობს, რომ საერთაშორისო მომწოდებლები ყავთ, ვინ არიან ისინი და რატომ არიან შერჩეულები, რა კრიტერიუმით არიან შერჩეულები და რა განსაკუთრებულობა გამოარჩევთ და შეიძლება თუ რა იგივე ადგილობრივ ბაზარზე ჩამნაცვლებლის ძიება თუ ჩვენ უბრალოდ შესაძლებლობა არ გვაქვს. კი, უპრეანია იმპორტი ნედლეულის და პრინციპის მიხედვითაც ხდება მწარმოებლის შერჩევა, ეს არის ხარისხი. ანუ მუდმივი შესწავლის გზით ხდება შერჩევა. ჩვენი მიზანი, ჩვენი კომპანიის მიზანი არის ის, რომ მომხმარებელს მივაწოდოთ უსაფრთხო მასალა, ამას კიდევ განაპირობებს პროდუქციის მაღალი ხარისხი და შესაბამისად სლოგანიც ესეთი გვაქვს, ფოლადის სახლი მყარი მშენებლობისთვის, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. სახელით საცახელ ერთი შემოიგეთ შერჩევა. ანუკა ახსენა, რომ დისტანციურად შეუძლია მომხმარებელს რომ სახურავი შეიძინოს და ეს პროდუქცია, ასე ვთქვათ, მისთვის გამოიყენოს. ხო, როგორ ხდება ეს პროცესი? ანუ ონლაინ შეიძლება დარეკვით ვებსაიტზე თუ როგორ ხდება ეს კომუნიკაცია? კი, არა მხოლოდ სახურავი, ზოგადად ის მასალა, რაც კი გაგვაჩნია ბაზაზე, რკინის ბაზაზე, რომელიც კომპანიას აქვს, ნებისმიერი მომსახურება თუ მასალა შეუძლია მიიღოს დისტანციური მომსახურების გზით, ეს არის სატელეფონო ზარი, ეს არის მეილი. მთელი საქართველოს მასშტაბით? მთელი საქართველოს მასშტაბით მომხმარებელს შეუძლია მხოლოდ დარეკოს და სატელეფონო ზარის მეშვეობით მოხდეს შეკვეთის მიღება, დამუშავება
დამუშავება, ორგანიზება და შემდეგ მასთან მიწოდება ისე რომ მას არც კი მოუწიოს ჩვენთან მოსვლა. დღეს რა ადგილებში ხართ მაინც წარმოადგენენ? ანუ ონლაინ ალბათ მაინც უკვე ერთგული თქვათ კლიენტები უკეთავენ მასალას, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ადამიანები როდესაც პირველად კონტაქტს ამყარებენ, ვიზუალურად თავადაც ჭირდებათ რომ გადაამოწმონ. საერთოდ შეიძლება რომ ამ მასალის გადამოწმება მოხდეს და თუ არის რამდენიმე თქვათ საკომუნიკაციო წერტილი მომხმარებლებთან. ანუ ჩვენ ბაზა გვაქვს ერთი, თუ მომხმარებელს უნდა ვიზუალურად შეხედოს მასალას, უნდა მოვიდეს იქ და ეს გააკეთოს, თუმცა ყოფილა შემთხვევა, როდესაც მომხმარებელი რომელიც პირველად დაკავშირებია ჩვენ გამოგვიყენებია სხვადასხვა სოციალური ესეთ ქსელი და ფოტოები მიგვიწოდებია მასალის, ესეც ერთგვარი გამოსავალი გვიპოვნია, როდესაც ვერ ახერხებს ადამიანი ფიზიკურად მოსვლას. ასე რომ სხვათა შორის ახალი მომხმარებელიც გავსულართ მხოლოდ ზარეთ და მიგვიწოდებია ესე დისტანციურად ეს არ არის. ეს კომპანიის იმიჯს და სანდობაზე ალბათ უფრო მეტად რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ადამიანები გადასცემენ ერთმანეთს, უზიარებენ თავიანთ თავს, შეხედულებებს და ალბათ ეგ არის მიზეზი. ამ სფეროში თქვათ ეს თქვათ სხვათა შორის კომპანია მართლაც წარმატებით პოზიციონირებს ამ ინდუსტრიაში და ერთ-ერთი წამყვანი მოთამაშეა ბაზარზე. მოახერხეთ ეს? მეოთხე წელია, მეხუთე წელია უფრო სწორად, რაც ბაზარზეა კომპანია 2014 წლის დეკემბერში დაარსდა. რას უნდა ველოდოთ? რამასალისა ეს რკინა იქ რომ მიდიხარ ამოწმებ. რამასალისა. რას უნდა ველოდოთ 2019 წელს სიახლეებს იქნება თუ არა ასორტიმენტის ზრდა უახლოეს პერიოდში გაქვთ თუ არა გეგმაში ეს? კომპანიის გუნდი, ასე ვთქვათ, რომელიც მუშაობს ის ტოპ მენეჯმენტი ვინც არიან ამ კომპანიის სათავეში, იმდენად როგორ გითხრათ, გონიერი, მშრომელი, კრეატიული და ამბიციური გუნდი, ისინი უბრალოდ არ გაჩერდებიან იქ, სადაც არიან და ესეც უნდა იყოს. ჩვენ რა თქმა უნდა ვგეგმავთ უფრო მეტი სახეობა კონდეს ჩვენ ნომენკლატურას, ჩამონათვალში უფრო მეტი პროდუქცია იყოს, ვიდრე დღეს არის, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი არის მომხმარებელმა ერთ სივრცეში მოახერხოს ყველა იმ მასალის შეძენა, რაც მშენებლობასთან არის დაკავშირებული. მშენებლობის და ინტერიერის გამოფენა, ხო? გამოფენასთან დაკავშირებითაც მშენებლობის ინტერიერის გამოფენა პირველად მონაწილეობთ, როგორც ვიცით, როდის არის ეს გამოფენა და ყველა პროდუქტი იქნება თქვენ წარმოადგენთ. ამდენი? ანუ ყველა არა. ჩვენ შევეცდებით რაღაცა იყოს ნიმუშის სახით წარმოგვიდგენ, რაღაცა ფოტო იყოს. ამასალა ეს არმატურა კინა. სხვათა შორის აქვე დავძენ რომ ჩვენ გვეგმავთ ისე მოვაწყოთ ჩვენი კუთხე, რომ იმედი გვაქვს ადამიანებს იქ მოსულ ადამიანებს და დამთვალიერებას ფოტოს გადაღებაც მოუნდებათ ჩვენ კუთხესთან. სელფის კუთხე იქნება. სელფის კუთხე. კინის სელფის კუთხე. ანუ საინტერესოდ იქნება ეს. რატო იყოს ეს გამოფენაში მონაწილეობა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ წეღანაც აღნიშნეთ რომ რაღაცა სეგმენტური არის მაინც, ანუ მშენებელი აგნებს კომპანიას, მით უმეტეს რეპუტაციულ კომპანიას, რაღაცა 5 წელი არ არის არც ბევრი დრო და არც ცოტა, მაგრამ თქვათ ცნობადობის თვალსაზრისით ნამდვილად არის ის, რომ როცა აი ეს მშენებელი კომპანიები თქვენ შესახებ ინფორმაციას ფლობენ. გამოფენა რა პერსპექტივას გიჩენთ და რატომ არის საინტერესო? ხო, აი გამოფენაზე ვიტყვი სიტყვით, ეს არის მშენებლობისა და ინტერიერის 24 საერთაშორისო გამოფენა, საკმაოდ მნიშვნელოვანი ღონისძიებაა. წინა წლებშიც ტარდებოდა საქართველოში, თუმცა ჩვენ წელს ვიღებთ მონაწილეობას, იმიტომ რომ ჩავთვალეთ, რომ წელს უკვე ვართ მზად იმისთვის, რომ მივიღოთ მონაწილეობა. რაც შეეხება, რას მოგვიტანს ჩვენ ეს ეს კიდევ ერთი საშუალება და პლატფორმაა საიმისოთ, რომ მომხმარებელთან ურთიერთობა დავამყაროთ, არსებულს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ, კიდევ ერთხელ მოვუყვეთ და რაც შეეხება პოტენციურს, შევეცადოთ, რომ დავარწმუნოთ. გამოფენაზე იქნება არა მხოლოდ ქართული კომპანიები წარმოდგენილები, თქვენს გეგმაში თუ არის, მათ შორის ის, რომ ქვეყნის ფარგლებს გარეთ მიაწოდოთ პროდუქცია, რომელსაც აწარმოებენ. სიმართლე რო გითხრათ, ეხლა რამე მსგავსი იდეის დონეზე მაინც მუშავდება თქო, ესე არ ხდება. თუმცა იქ კი არიან სხვა ქვეყნებიდან წარმოადგენლები იქნება, რომლებიც ანუ წარმოადგენენ თავიანთ პროდუქციას და იქ შეიძლება იყოს რაღაცა ინოვაციურიც და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ვნახოთ, რას წარმოადგენენ ისინი და ამას დამატებული ვნახოთ ადგილობრივი დამთვალიერებელი, რას გამოყოფს იქედან და რის მიმართ გაუჩნდება უფრო მეტი ინტერესი. ეს ჩვენთვის იქნება შეიძლება მოტივი და სტიმულაცია იმისთვის, რომ ჩვენ ვიფიქროთ შემდეგ ამ პროდუქციის
იმპორტზე და რეალიზაციაზე. და იმედია სიახლეებსაც აუცილებლად შეგვეტყობინეთ. წარმატებას გისურვებთ გამოფენაზე და წარმატებას გამომწვარი მართული რამასალა. შეგეგას ერთობი იყო. წარმატებას ვუსურვებ ფოლადის სამს ნანა ინდოაშვილს გაყიდვების დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ახლა კიდევ ერთხელ უნდა გადავხედოთ ამის შედარებით გრძელვადი ამ პროგნოზს, როგორი ამოდგოლდება უკვე როგორც იქნა ცოტა თბილ გაზაფხულის დღეებში. ძალიან მიხარია მომდენო 2 დღის განმავლობაში და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ორშაბათს უკვე ტრადიციად ქცეული რუბრიკით ანა ნავდარაშვილი და ანი გზირიშვილი სამუშაოს მაძიებელთა თუ დამსაქმებელთა მთავარ გამოწვევების და გადაწყვეტილებების მომზადებული რუბრიკით გვერდებიან. სტუდიაში ანა ნავდარაშვილი და ჩართვით ანი გზირიშვილი. დღეს მორიგ მნიშვნელოვან მიმართულებაზე გამოხმარებენ ყურადღებას. ანა დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მადლობა ანა, მოგესალმებით. დღეს ორშაბათია და ტრადიციულად HR Hub-ის რუბრიკის დროა. წინ გელოდებათ მრავალფეროვანი ეთერი. მოვამზადეთ სიუჟეტი PepsiCo საქართველოს შესახებ, რომელსაც 2019 წელს Top Employer ინსტიტუტის მიერ ტოპ დამსაქმებლის სტატუსი მიენიჭა. კომპანიაში დანერგილია თანამედროვე სამოტივაციო სისტემა, ანაზღაურებისა და ბენეფიტების პროგრამა, ტალენტების მართვისა და განვითარების პროექტები. PepsiCo წამყვანი საერთაშორისო კომპანიაა, რომელიც 1965 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში დაარსდა. ის დღეს 200-ზე მეტ ქვეყანაშია წარმოდგენილი და მსოფლიოს მასშტაბით 270,000-მდე თანამშრომელი ჰყავს. საქართველოში PepsiCo-ში 300 ადამიანია დასაქმებული. სიუჟეტიდან შეიტყობთ, როგორი ორგანიზაციული კულტურაა კომპანიაში. ახლა კი დროა გადავინაცვლოთ ენერგოპრო ჯორჯიას სათავო ოფისში, საიდანაც ანა გზირიშვილი კომპანიის HR მენეჯერთან ერთად ჩაგვერთვება და ბევრ სასარგებლო ინფორმაციასთან ერთად გაგვაცნობს კომპანიის უხუცეს თანამშრომელს. დილამშვიდობისა ანა, ჩვენ ენერგიულად ვიწყებთ დილას ტუპინამბას ყავასთან ერთად და ახლა მე ვიმყოფები ენერგოპრო ჯორჯიას ოფისში. მე გაგაცნობთ ენერგოპრო ჯორჯიას HR მენეჯერს გიორგი ტრაპაიძეს, რომელიც მასპინძლობას გაგვიწევს დღეს. დილამშვიდობისა გიორგი. გამარჯობა. როგორც ჩვენთვის ცნობილია, ენერგოპრო ჯორჯიაში დასაქმებულია 6,000 თანამშრომელი. მაინტერესებს აქედან რამდენი მუშაობს სწორედ თქვენს დეპარტამენტში, HR დეპარტამენტში და როგორ ახერხებთ ამდენ თანამშრომელს
ბრუნვას? დიახ, ენერგოპროჯორჯიაში ნამდვილად 6100 თანამშრომელი არის დასაქმებული. აქედან უმრავლესობა დაახლოებით 4500 არის საველე პირობებში დასაქმებული ტექნიკური პერსონალი. HR დეპარტამენტს რაც შეეხება 20-მდე თანამშრომელი არის HR დეპარტამენტში. შედგება 4 განყოფილებისგან, ეს არის ანგარის სწორების და ადმინისტრირების განყოფილება, რეკრუიტინგის, ანუ შერჩევის განყოფილება, ტრენინგების განყოფილება და რეგიონული კოორდინაციის განყოფილება. რეგიონული კოორდინაციის განყოფილების თანამშრომლები მუშაობენ ფილიალებში ლოკალურად, მთელი საქართველოს მასშტაბით ყავს ჩვენს ოფისებში მუშაობენ ეს ადამიანები და სწორედ მათი დახმარებით ჩვენ ვახერხებთ მაღალი დონის სერვისის მიწოდებას ჩვენი თანამშრომლებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ აუცილებლად დავუბრუნდებით გიორგის რამდენიმე წუთში, მანამდე კი მინდა გესაუბროთ იმ ადგილის შესახებ, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით და გაგაცნოთ ძალიან საინტერესო ადამიანი. 79 წლის ლერი გიორგაძე, რომელიც არის 33 გამოგონების ავტორი და ენერგოპრო ჯორჯიაში მისი დაარსების დღიდან მუშაობს. მოგესალმებით ბატონო ლერი, პირველ რიგში მინდა გკითხოთ, როგორი გრძნობა, როდესაც კომპანიაში მუშაობ ამდენი ხნის განმავლობაში და მისი დაარსების დღიდან ხართ ალბათ უკვე როგორც საკუთარ სახლში ისე გრძნობს თავს ენერგოპრო ჯორჯიაში. ნამდვილად ასე არის, მაგრამ კომპანიაში მუშაობა არის ძალიან საპასუხისმგებლო და ამავე დროს სასიამოვნოც. ძალიან კარგი, თქვენ გიჭიროთ ახლა ხელსაწყო, მინდა მაყურებელს ვუამბოთ ამ ხელსაწყოს შესახებ და ჩვენ როგორც ხედავთ, არის ძალიან ბევრი მრიცხველი ჩვენს გარშემო და აი აქ რას საქმიანობთ ყოველდღიურად. ეს ხელსაწყო არის შტრიხ-კოდის სამკითხელი ხელსაწყო და მის საშუალებით ხდება მრიცხველი სერიული ნომერის დაკითხვა შტრიხ-კოდის მიხედვით. რომ ბაჩვენოთ სიახ მაყურებელს და თან ავხსნათ რას აკეთებთ. ანუ ამ ეტაპზე ხდება მრიცხველის ნომერი და ეს საჭიროა იმისათვის, რომ მრიცხველი იქნეს იდენტიფიცირებული. ანუ აქედან ჩვენ ვარკვევთ მრიცხველის მუშაობას, ხო? რამდენად კარგად მუშაობს? არა, ეს მრიცხველის იდენტიფიკაციისათვის საჭიროა. შეუძლია თუ არა ნებისმიერ მოქალაქეს თუ ეჭვიებარება მისი მრიცხველის მუშაობის ისტორიაში მოიტანოს თქვენთან და თქვათ აქ მოხერხდება თუ არა მისი შემოწმება. ასეთ შემთხვევაში აბონენტი მიმართავს მის სერვის ცენტრს განცხადებით მისი მრიცხველი მოწმდება ადგილზე საჭიროების შემთხვევაში იხსნება და ცენტრალიზებულად მოდის შესამოწმებლად. ძალიან კარგი, მადლობა ბატონო ლერი. მაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით სადისპეჩეროდან, მანამდე კი თქვენ იხილავთ სიუჟეტს პეპსიკოს შესახებ და გაიგებთ რა კრიტერიუმით გახდა პეპსიკო ტოპ დამსაქმებელი და ასევე ნახავთ როგორია იქ სამუშაო გარემო და ორგანიზაციული კულტურა. ზედიზედ მეორედ პეპსიკო საქართველოს წლის საუკეთესო დამსაქმებელ კომპანიას შორის მოხვდა. კომპანიამ ტოპ დამსაქმებლის სერტიფიკატი საერთაშორისო კვლევითი ინსტიტუტისგან მიიღო. Top Employer ინსტიტუტი მსგავს ტიტულს ყოველწლიურად მსოფლიოში წამყვან კომპანიებს გამორჩეული პირობების გამოანიჭებს, რომელთა შორის სწავლა და განვითარება, შესრულებული სამუშაოს შეფასება, ახალი თანამშრომლების ადაპტაცია, ასევე კარიერული წინსვლა, ანაზღაურება და კორპორატიული კულტურა შედის. თქვენთვის რას ნიშნავს პეპსიკო, რას ნიშნავს ამ გუნდის წევრობა? ჩემთვის პირველ რიგში ეს არის უდიდესი სიამაყის შეგრძნება, რადგანაც ვარ და მუშაობ კომპანიაში, რომელიც არის გლობალურად ერთ-ერთი წამყვანი კომპანია, რომელსაც გააჩნია საკუთარი ღირებულებები, ფასეულობები. ეს არის ბევრი საქმე, ბევრი ახლის შესწავლა, განსხვავებული კულტურის ადამიანებთან ურთიერთობა და სტერეოტიპების გადალახვა. დიდი მოცულობის და განსხვავებული ტიპის დავალებები, რომლებიც ყოველდღიურად გაძლევს საშუალებას წარმოაჩინოს საკუთარი შესაძლებლობები. რაღაც იქნება უფრო რთული, რაღაც შედარებით მარტივი, თუმცა საბოლოო ჯამში გეძლევა ძალიან დიდი საშუალება განვითარების და წარმატების მიღწევის. პეპსიკოში აცხადებენ, რომ წარმატების მიზეზი იმ თანამედროვე HR მიმართულებების დანერგვა, რაც მსოფლიოს წამყვან საერთაშორისო კომპანიებში გვხვდება. ამუშავებულია თანამედროვე სამოტივაციო ტალანტების მართვისა და განვითარების სისტემები, ანაზღაურებისა და ბენეფიტების პროგრამა. სპეციალურად თანამშრომელთა განტვირთვისთვის კი კომპანიის კუთვნილ ტერიტორიაზე არაერთი სპორტულ გამაჯანსაღებელი სივრცეა მოწყობილი. ჩემთვის პეპსიკო პირველ რიგში არის კომპანია, რომლის ღირებულებებიც ჩემი ღირებულებების ნაწილია. ეს არის კომპანია ძლიერი კორპორატიული კულტურით, ძლიერი გუნდით და განვითარების უსაზღვრო შესაძლებლობებით. პეპსიკოს კორპორატიული კულტურა არის
ის როგორ ვთანამშრომლობთ, როგორ ვიღებთ გადაწყვეტილებებს, როგორ ვრეაგირებთ ცვლილებებზე, როგორც ვიტარდებით კვირიდან კვირამდე. ზუსტად ჩვენი კორპორატიული კულტურა არის მთავარი მიზეზი ჩვენი ბოლო წლების გამორჩეული ბიზნეს შედეგების, რადგანაც თითოეული ჩვენგანი უდგება საქმეს როგორც საკუთარს. მე კიდევ ერთხელ ვულოცავ ჩვენ თანამშრომლებს ამ ჯილდოს. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ სწორი გზით ვაგრძელებთ ცვლას, მივყვებით მსოფლიოს ტენდენციებს ადამიანური რესურსების მართვის სფეროში და ეს ჯილდო არის ამისი დასტური. PepsiCo წამყვანი საერთაშორისო კომპანია, რომელიც 1965 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში დაარსდა. კომპანია დღესდღეობით 200-ზე მეტ ქვეყანაშია წარმოდგენილი, დასაქმებულთა ჯამური რაოდენობა კი 270,000 შეადგენს. მათ შორის 300-მდე ადამიანი PepsiCo საქართველოს გუნდის წევრია. PepsiCo-s ბრენდებიდან საქართველოში იწარმოება რძის პროდუქტები, სოფლის ნობათის, ჩუდოს და რჩეულის სახელწოდებით. ხოლო ცნობილი გლობალური ბრენდებიდან ადგილობრივ ბაზარზე წარმოდგენილია ლეისი, დორიტოსი, სანდორა, სადაჩოკი, პეპსი, მირინდა და სხვები. მოგესალმებით, დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენ ვიმყოფებით ენერგოპრო ჯორჯიაში, სადისპეჩეროში ამ ადგილს კომპანიის გულსაც კი ეძახიან. მე მინდა გაგაცნოთ კახა ქსოვრელი, რომელიც გახავთ ამ დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ბატონო კახა, მოგესალმებით. როგორც ჩემთვის ცნობილია, თქვენ კარიერა დაიწყეთ ელექტრიკის პოზიციაზე. ამ პოზიციაზე მუშაობის სირთულეების შესახებ რომ მოგვიყვეთ და თქვათ რა გამოცდილება შეგძინათ ამ პოზიციამ. ნებისმიერ სფეროს თავისი სირთულეები გააჩნია. შესაბამისად ელექტრიკად მუშაობასაც თავისი სირთულეები გააჩნია, იმიტომ რომ ნებისმიერი ამოდის პერიოდში გიწევს ქსელში მუშაობა, ღამის საათებში გაცვლა, იმისაც რომ მოხმარებელს ელექტროენერგია მიაწოდა. სამაგიეროდ იცნობ დანადგარებს და იღებ მათთან პრაქტიკულ გამოცდილებას. ანუ ეს გამოცდილება თქვენ ძალიან დაგეხმარათ ამ პოზიციაზე მუშაობის დროს. კი ბატონო, იმიტომ რომ შემდგომში ამ გამოცდილების გარეშე შემდგომი ზრდა პრაქტიკულად შეუძლებელია. ძალიან კარგი, ჩვენ ახლა ვიმყოფებით სადისპეჩეროში. ამ სადისპეჩეროს მუშაობის სპეციფიკაზე რომ ვისაუბროთ და როგორც ვხედავთ, აქ არის უამრავი ნახაზი, წარწერები და ამის შესახებ რომ გვიამბოთ, რა საქმიანობენ ეს ადამიანები ყოველდღიურად. ყოველდღიურად თქვენ ვიმყოფებით ენერგოპრო ჯორჯიას ცენტრალურ სადისპეჩეროზე, აქედან ხდება მთლიანი ენერგოპრო ჯორჯიას ქსელის მართვა. მთელი საქართველოს მასშტაბით და გვაქვს ჩვენ კომპანიას გააჩნია 16 ჰიდროელექტროსადგური და ამ სადგურების ელექტროგამომუშავება ხდება და მართვა აქედან ცენტრალურ სადისპეჩეროში. 24 საათი კვირაში 7 დღე ეს ადამიანები მუშაობენ. 24 საათის განმავლობაში ეს ადამიანები მუშაობენ იმის გამო, რომ მოხმარებელს მიაწოდონ სტაბილური ელექტროენერგია. დიდი მადლობა ბატონო კახა, ახლა მინდა გადავინაცვლო ისევ HR მენეჯერთან გიორგისთან. გიორგი, როგორც ვიცი, ძალიან ბევრი ვაკანსია გაქვთ გამოცხადებული. ძირითადად რა მიმართულებით ეძებთ კანდიდატებს და რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდნენ ისინი? გამომდინარე იქიდან, რომ კომპანიაში დასაქმებული პერსონალის 80% არის ტექნიკური პერსონალი, ეგრეთ წოდებული საველე პირობებში დასაქმებული პერსონალია. შესაბამისად, ვაკანსიების უმრავლესობას ტექნიკური მიმართულების გვაქვს. მე გეტყვით ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ვაკანსიის შესახებ, თბილისის მომსახურების ცენტრში დღევანდელი მდგომარეობით გვაქვს 23 ვაკანსია ელექტრიკოსის პოზიციაზე. რას მოიცავს ორი სიტყვით რომ ვთქვა, ელექტრიკის მოვალეობებზე, ეს არის დაბალი ძაბვის გამანაწილებელ ქსელში ტექნიკური ექსპლუატაცია და რემონტი. ასევე ავარიის აღმოჩენა და სალიკვიდაციო სამუშაოებში მონაწილეობის მიღება მოუწევს ამ ხალხს და მოთხოვნები არის ტექნიკური განათლება, რა თქმა უნდა, სასურველია უმაღლესი ენერგეტიკული ან ელექტროინჟინერული პროფესიულ დონეზე. თუ შეუძლიათ ქალბატონებს გააკეთონ განაცხადი, თუ აქვთ ეს გამოცდილება და განათლება? რა თქმა უნდა, არანაირი შეზღუდვა ამ კუთხით არ გვაქვს, მეტიც გეტყვით, რომ 2019 წელს კომპანიამ მონაწილეობა მიიღო და გაიმარჯვა 1000 ლეურის გამოწვევის ფონდის კონკურსში ბიზნესი გენდერული თანასწორობისთვის. ამიტომ ველიც როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს არანაირი შეზღუდვა. ასევე ვიცი ის, რომ თქვენ პროფესიულ განათლებას აქტიურად უჭერთ მხარს და ამაზეც რომ უთხრათ მაყურებელს. დიახ, პროფესიული განათლების ხელშეწყობის გარეშე შორს ვერ წავალთ, ასე ვთქვათ, ამიტომ მთელი საქართველოს მასშტაბით არსებულ პროფესიულ კოლეჯებში ჩვენ ვახდენთ სტუდენტების
მოძიებას საუკეთესო სტუდენტებს ვაძლევთ სტიპენდიებს მთელი სწავლების პერიოდის განმავლობაში, ხოლო სწავლის დასრულების შემდგომ, რა თქმა უნდა, ჩვენთან მოდიან პრაქტიკებზე და ვასაქმებთ. ანუ თქვენ როგორც ვიცი, ახლა სწორედ სტაჟირებაზეც გაქვთ გამოცხადებული რამდენიმე ვაკანსია, ხო? დიახ, სტაჟიორებს ზოგადად მთელი საქართველოს მასშტაბით ვეძებთ და ნებისმიერ მსურველს შეუძლია შემოიტანოს განაცხადი მისთვის საინტერესო სასურველ რეგიონში და ჩვენ განვიხილავთ და აუცილებლად გავატარებთ სტაჟირებას. სტაჟირების პერიოდი რომ გითხრათ და რამდენად არის შანსი იმის, რომ ეს ადამიანები დასაქმდნენ თქვენს კომპანიაში? სტაჟირების პერიოდი არის დაახლოებით 3 თვემდე, რაც შეეხება დასაქმებას, ჩვენ გვაქვს ძალიან ობიექტური დასაქმების სისტემა, რომელიც დაფუძნებული არის ტესტირებაზე. პირობითად რომ თქვა, გვყავს 10 სტაჟიორი, გვაქვს 5 ვაკანსია, ტესტირების ქულის მიხედვით 5 საუკეთესო დასაქმდება. გასაუბრებაზე თუ უწევთ ამ ადამიანებს მოსვლა, ეგ მაინტერესებს? რიგ შემთხვევებში, რა თქმა უნდა, გასაუბრებებსაც აქვს ადგილი, თბილისის მომსახურების ცენტრზე სავარაუდოდ გასაუბრებები იქნება და აქვე მინდა ურჩიო ყველა კანდიდატს, ვინც მოვა გასაუბრებაზე, პირველ რიგში არ ინერვიულონ, აქ ძალიან მეგობრული გარემო დახვდებათ და აქცენტი გააკეთონ მათ სამუშაო გამოცდილებაზე და განათლებაზე. დიდი მადლობა გიორგი, როგორც მოისმინეთ, ენერგოპროჯორჯიას აქვს უამრავი ვაკანსია გამოცხადებული. თქვენ ეს ვაკანსიები შეგიძლიათ იხილოთ ენერგოპროჯორჯიას ოფიციალურ ვებგვერდზე. გადაცემის დასრულებისთანავე ეს ვაკანსიები გამოქვეყნდება HR Hub-ის ოფიციალურ Facebook-ის გვერდზე. აქვე მინდა ხაზი გავუსვა და მადლობა გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც 24 საათის განმავლობაში ნებისმიერი ამინდის შემთხვევაში მუშაობენ იმისთვის, რომ ჩვენ უწყვეტად მივიღოთ ელექტროენერგია. მათ კი ვინც სწავლობთ ტექნიკური მიმართულებით ან აპირებთ ამ მიმართულებით სწავლას, თქვენთვის ენერგოპროჯორჯიას კარი ღია. მადლობა ანა, როგორც მოისმინეთ, ენერგოპროჯორჯია ერთ-ერთი უმსხვილესი დამსაქმებელია და ენერგეტიკისა და ელექტროინჟინერიის დარგის მიმართულებით ახდენს პროფესიული განათლების პოპულარიზაციას. HR Hub-ის რუბრიკა მომდევნო გადაცემაშიც არანაკლებ საინტერესო ამბებით დაგიბრუნდებათ, გაგაცნობთ დამსაქმებლებს, შეგახედებთ ადამიანური რესურსების მართვის შიდა სამზარეულოში და მოგაწვდით უახლეს ამბებს ამ სფეროში. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ამისთვის, რომ ვიყავით ჩვენთან ერთად ტრადიციულად და ძალიან საინტერესო სიახლეები გაგვაცანეთ. მადლობა HR Hub-ს ასეთი საინტერესო რუბრიკისათვის. ჩვენ ამით საქმიან დილას ვასწრულებთ და ამით გისურვებთ უკვე წარმატებულ საქმიან კვირას ორშაბათ დღის დაწყებასთან ერთად. წინ გელოდებათ საქმის კურსი, ძალიან საინტერესო ეთერები ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეებზე და რა თქმა უნდა, ხვალ დილით ისევ 8-ზე და პირველზე ხვდებით ერთმანეთს.